გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ ცოტნე კობერიძე, ეს პოლიტიკური აგორა, დღეს გვექნება უჩვეულოდ განსხვავებული დღე, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში მე იაგო ხვიჩია და ალექსანდრე აქვიაშვილი ერთად რაღაცნაირად თანაწამყვანობით გვექნება ესეთი უწყვეტი ლაივი, შევისვენოთ ხოლმე, მაგრამ თავარი ჩვენი დღევანდელი თქმის სათქმელი იქნება ეს საკონსტიტუციო სასამართლო, როგორც იცით, ლევან ჯგერინაია დღეს სახელმწიფოს წინააღმდეგ, ანუ გირჩი. ბრძოლას ადამიანის თავისუფლებისთვის კონკრეტულად დღევანდელი სხდომა ეთმობა კომენდანტის საათს და მის რაღაც არაკონსტიტუციურობას, აქედან გამომდინარე თქვენთან ერთად ამ ლაივს უყურეთ, როგორც კი სტრიმი გაჩნდება და რაღაცნაირად მის კომენტირებას გავაკეთებთ ხოლმე, იმის გამო რომ თვითონ ეს პროცესი არ იყოს დამღლელი, ჩვენც რაღაცნაირად საერთოდ ჩვენი რაღაც დაკვირვებებით, ცოდნით და კომენტირებით უფრო მარტივი გავხადოთ იმის ახმადობა, რაც დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში ხდება. გარდა ამისა, ეტაპ-ეტაპ გვეყოლება სტუმრები და ეს სტუმრები ჩაერთვებიან და ძირითადად ამ თემის ირგვლივ ისაუბრებენ ზოგადად ამ სასამართლოსთან მიმართებაში, კომენდანტის საათებზე, საგანგებოზე და მოკლედ თავისუფლებას. მანამდე სანაპიროების სტუმარი მეყოლება ალექსანდრე და იაგო, თქვენს რაღაცნაირად დღევანდელი თქმის რაღაცნაირი შესავალი გავაკეთოთ, რატო ზივართ აქ და რაღაც თქვენი სათქმელი თვით რა ვთქვა. იაგო შენ რომ გახსნა. ხო მე როგორც ვიცი პირველ სტუმარს დრო შეზღუდული აქვს, ამიტომ მოკლედ ვიტყვი. ჩემი აზრით ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ რა სიტუაცია მოგვიტანა ადამიანის უფლებათა დარღვევის თვალსაზრისით COVID ისტერიამ, რომელიც ქვეყანაში მოვაწყვეთ, რა როლი ეკისრება ზოგადად სასამართლოს ასეთ პირობებში და ჩვენ რატო ავირჩიეთ საკონსტიტუციო სასამართლოში წასვლის გზა. რა განასხვავებს ჩვენი აზრით საკონსტიტუციო სასამართლოს ჩვეულებრივი სასამართლოსაგან და რას ველოდები მე როგორც ეფექტურ სასამართლო კონტროლს. ალბათ ამაზე მინდა ვილაპარაკო ძალიან ზოგადად რომ ვთქვათ, დანარჩენს ვისაუბრებ ბევრი ასალაპარაკო და პროცესი გვაჩვენებს. ალექსანდრე შენს როლი ვიტყვი რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმაზე თუ რამდენად არგუმენტირებული იყო საერთოდ თავრობის გადაწყვეტილებები და რამდენად ასე ვთქვათ პასუხისმგებლად მიუდგნენ იმ ძალაუფლების გამოყენებას, რაც მათ მიანიჭათ და წინა პროცესში გვაჩვენა რომ ეს ძალიან დაბალი სტანდარტის კი არ იყო დაკმაყოფილებული და დღესაც მინდა ამაზე ვისაუბრო. მადლობა ალექსანდრე, ახლა მაშინ მე შევეცდები და უკავშირდე ქალბატონ ნანა ნაცვლიშვილს. როგორც ვიცით, მე შესავალად გავაკეთებ რომ ლელოს ამ კუთხით რაღაცნაირად იბრძვის, მასაც აქვს საკუთარი სარჩელი და ანასგან იქნება მათ შორის საინტერესო ამ თემაზე ისაუბროს. ქალბატონო ანა, გესმით ჩემი? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში რომ ჩაგვერთეთ, ვიცით და ინფორმირებული ვართ და ცოტა დრო გაქვს და რაღაცნაირად შევეცდები ერთ კითხვაში გავაერთიანო ის რისი გაგონებას თქვენთან გვინდა და გვაინტერესებს. გირჩ დღეს გვაქვს საკონსტიტუციო სარჩელის განხილვა საგანგებო სიტუაციასთან მიმართებაში, კონკრეტულად კომენდანტის საათს ასაჩივრეთ, ვიცით რომ მათ შორის ლელოს და თქვენც ჩართული ხართ ამ პროცესებში და საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც ინსტიტუტს თქვენც ცდილობთ რომ გამოიყენოთ და რაღაცნაირად ადამიანის თავისუფლების გაფართოება და ზოგადად შტოებს შორის ბალანსის დარღვევა თქვენთვისაც მათ შორის პრობლემურია. აქედან გამომდინარე თქვენთან პირდაპირ გადმოვალ კუთხით, პირველ რიგში რა არგუმენტით იბრძვით საკონსტიტუციო სასამართლოში, რაც ასაჩივრებთ და საერთოდ ამ ინსტიტუტს რატომ მიაკითხეთ, რას გამოარჩევდით მისგან? პირველ რიგში მე დავიწყებ იმ საკითხით, რატომ არის ზოგადად მნიშვნელოვანი სასამართლო კონტროლი ხელისუფლების მოქმედებებზე და განსაკუთრებით რატო არის ეს აქტუალური საგანგებო მდგომარეობის დროს. ალბათ მაყურებლისთვის და მსმენელისთვის ცნობილია ეს ფაქტები, მაგრამ მაინც რომ გავიხსენოთ რამდენიმე აქცენტი. საგანგებო მდგომარეობა ეს არის დაშვებული ინსტრუმენტი ხელისუფლებისთვის პროცესების მართვის დროს, მაგრამ და დემოკრატიული ინსტრუმენტიც, იმიტომ რომ არაერთი საერთაშორისო ხელშეკრულება თუ კონვენცია, მათ შორის ქვეყნის შიდა კანონმდებლობებიც ცნობს და აღიარებს, რომ ხელისუფლებას აქვს შესაძლებლობა გამოაცხადოს საგანგებო მდგომარეობა, რომელსაც სულ სხვა რეჟიმში გადაჰყავს მისი ძალაუფლებებიც და შესაბამისად ადამიანის თავისუფლებაც, მაგრამ ეს არის უკიდურესი გამონაკლისი, როდესაც სხვა შესაძლებლობები აღარ რჩება მას, რომ ეფექტურად გაუმკლავდეს რაღაც ძალიან სერიოზულ საფრთხეს. მარტივად რომ ვთქვა, თუ არის გზა, ვიწრო გზა, რომელზეც შეიძლება გაიაროს ჩვეულებრივ მსუბუქმა ავტომანქანამ, მაგრამ მოდის მეწყერი და ჩვეულებრივ მსუბუქ მანქანას ვერ გაუმკლავდება და ვერ გაივლის რაღაც დიდ სერიოზულ პრობლემას წააწყობა, შეიძლება განადგურდეს. ამ დროს ეძლევა დღოლ შესაძლოა რომ გადაჯდეს რაღაც
მასე რა ქვია, ტანკზე და ამ ტანკით გაიაროს პირობითი შედარება რომ გავაკეთოთ იმისთვის რომ თვითონ და მისი გზავრები გადარჩნენ და გადავიდნენ ერთი ადგილიდან მეორეზე მშვიდობიანად, რასაც ვერ გააკეთებენ ზოგი მანქანით. მაგრამ ამ ტანკში რომ ჯდება ხელისუფლება და აჯენს სხვა ადამიანებსაც. აქ იქნება რასაკვირველია საფრთხეები იმისა, რომ პირველი როდესაც ეს პრობლემა დამთავრდება და გადაივლის საერთო რისკები, მოეწონოს მას ტანკში ჯდომა და თქვას რომ მოდი ახლა აქ უფრო კომფორტულად ვარ და ეს მომწონსო და მეორე თავად ტანკში ჯდომის დროს მან გამოიყენოს ისეთი უხეში მოძრაობები, რომლითაც არა მხოლოდ საფრთხეს გაუმკლავდება, არამედ დააზიანებს მგზავრებს, ნებსით თუ უნებლით. ამიტომ ერთის მხრივ კი ვამბობთ, რომ საგანგებო მდგომარეობა დასაშვები ინსტრუმენტია განსაკუთრებით კრიტიკული სიტუაციების მართვისთვის. მაგრამ მეორეს მხრივ ვამბობთ, რომ რადგან აქ ჩვენ ვაძლევთ ხელისუფლებას აღმასრულებელ ხელისუფლებას, მეტ უფლებამოსილებას, რომ უფრო მეტი იმოქმედოს, მეტად შეზღუდოს ჩვენი უფლებები და უფრო მკვეთრი, ასე რომ ვთქვათ, მკაცრი ზომები გაატაროს, ვიდრე ჩვეულებრივ სიტუაციაში, შესაბამისად გჭირდება მეტად კონტროლი ხელისუფლებაზე, რომ ეს გაზრდილი ძალაუფლება ჩვენ მოქალაქეებს არ მოგვიბრუნდეს როგორც კონკრეტული უსამართლობა. იქნება ეს ვთქვათ ჩვენი უფლებების არასწორად და ზედმეტად შეზღუდვა, შერჩევითი გამოყენება არსებული ზომების, რაც ასევე ვნახეთ, თუ რაიმე სხვა. ეს ზოგადად რო შევხედოთ რა არის კონტექსტი, რასაც მათ შორის ჩვენი კონსტიტუცია, მარტო საერთაშორისო სამართალზე რო ვილაპარაკოთ, ეს გვიწერია კანონში და შესაბამისად შესაძლებლად დავალდებულია ხელისუფლება. ამ საგანგებო ვითარების დროს ჩვენ რა დავინახეთ? დავინახეთ ის, რომ ხელისუფლებას გადაეცა ძალიან ფართო უფლებამოსილებები და გასაგებია რომ უნდა გადასცემოდა ეს უფლებამოსილებები და ლელო იყო პირველი პოლიტიკური ძალა რომელიც გამოვიდა და ჯერ კიდევ მანამ სანამ ხელისუფლება საგანგებო მდგომარეობას გამოაცხადებდა მოუწოდა რომ ჩვენ ვხედავდით რა რისკებს მოუწოდა რომ თქვენ დაგჭირდებათ და ქვეყანას დასჭირდება საგანგებო ვითარება და მოდი მოვიმზადოთ ამისთვის მაგრამ ხელისუფლებამ ეს განსაკუთრებული ზომა გამოიყენა არა ისე როგორც ამის ჩვენი კონსტიტუცია იყენებდა, არამედ ყოველგვარი კონტროლის მექანიზმის გარეშე. ეხლა რატო არის ეს მნიშვნელოვანი? მე ძალიან ხშირად სოციალურ აქტივი მოხმარებელი ვარ და ძალიან ხშირად კამათის საბოლოო ჯამში ნებისმიერი კამათი იქნება ეს რეალური დისკუსია განსხვავებულ მოსაზრებაზე მყოფ მოქალაქეებს შორის თუ რეალურ მოქალაქეებსა და ტროლებსა და ბოტებს შორის, რომლებიც ასევე მრავლად არიან ჩვენ სოციალურ სივრცეში. საბოლოო ჯამში დადის იდეამდე, რომ რა უნდა მოქალაქე უნდა მას ცხოვრობდეს სახელმწიფოში, სადაც ხელისუფლება არის შებოჭილი კანონით და მოქალაქეც არის შებოჭილი ამ კანონით, მაგრამ მეორე მხრივ არის დაცული ამ კანონით, რომ ყველა მიცის თამაშის წესები, რომ ეს კანონი არის განჭრეტადი და რომ არავინ დგას კანონზე მაღლა, მაგალითად როგორც ვნახეთ, მთელი საქართველო გამოკეტილი იყო სახლებში და ბატონი ფარცხალაძე ჭიპით დადიოდა რუსთაველზე, ესეთი რამე რო არ მოხდეს, თუ ჩვენ გვინდა ვცხოვრობდეთ ისეთ გარემოში, სადაც უფლებები კი არ გვექნება თანასწორად, რომ ან ყველა ერთად პირობითად გამოვიკეტოთ სახლებში, იმიტომ რომ ვირუსია, ან ყველას ჰქონდეს რაღაცა შესაძლებლობა თავისუფლების. ასეთ გარემოში გვინდა ცხოვრება თუ სხვანაირად. ბოლოს და ბოლოს ამ იდეამდე დადის ყველა დისკუსია. ქალბატონო, აქ საინტერესოა თუ ხელისუფლება რომელიც კანონით კი არ მიკლავდება რისკებს და პრობლემებს, არამედ ადამიანების შესაძლებლად იყენებს ამ კანონს, რაც არ არის კანონის წესრიგი დემოკრატიულ სახელმწიფოში. და აი მან მივიდივარ თქვენს კითხვამდე, ჩვენ რას ვასაჩივრებთ? ჩვენ ვასაჩივრებთ იმას, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების და მართვის პროცესში ნათლად დაირღვა კონსტიტუცია. რომ კონსტიტუციური ჩანაწერი ამბობს, რომ ადამიანის უფლებების შეზღუდვის უფლებამოსილება მთავრობას არ აქვს, მათ შორის არ აქვს არც საგანგებო მდგომარეობის დროს. ეს უფლებამოსილება აქვს პრეზიდენტს და პარლამენტს. ანუ პრეზიდენტის დეკრეტი, რომელიც კითხება პარლამენტით, რეალურად უნდა ადგენდეს უფლებების შეზღუდვის ჩარჩოს და მერე მთავრობა ამ ჩარჩოში მოქმედებდეს. ჩვენ რა ვნახეთ? ჩვენ ვნახეთ ის, რომ ჩარჩოს დამდგენიც, შემსრულებელიც და მერე მაკონტროლებელიც გახდა ერთი უწყება. მთავრობა, აღმასრულებელი ხელისუფლება. უფრო უარესი რაღაცეებიც ვნახეთ. თავისთავად კონსტიტუცია არ აძლევს ხელისუფლებას შესაძლებლობას, რომ დელეგირება მოხდეს ამ შეზღუდვის უფლებამოსილებას. ეს პირდაპირ არაკონსტიტუციურია. და ვნახეთ, რომ არა თუ დელეგირება მოხდა პრეზიდენტმა პარლამენტმა თქვენს, რომ მე ხელები დამიბანია, სხვათა შორის
ეპიდემიოლოგების რჩევა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგეს სახელმწიფო ინსტიტუტებმა. რაც არასწორი იყოს, მოქალაქეებს უნდა დაგვიბანა ხელები და მოქალაქეები უნდა დამჯდარიყავით საშტარა პარლამენტი, რომელიც ერთის ხდომაც კი არ ჩაატარა იმისთვის, რომ თავისი მაკონტროლებლის ფუნქცია შეესრულებინა. ჩვენ რა ვნახეთ, რომ პრეზიდენტმა და პარლამენტმა თქვეს, რომ მთავრობამ გადაწყვიტოს რა ჩარჩოში უნდა მას მოძრაობა და მოქმედება, რაც სრულიად არაკონსტიტუციურია. მე მთავრობამ თქვა, რომ იცით რა, რაღაც საკითხებზე მეც კი მეზარება დავჯდე და ვიფიქრო და მოდი რომელიმე ერთმა ცალკეულმა მინისტრმა გადაწყვიტოს. საბოლოო ჯამში აზრი ამ ყველაფრის რა არის, ხო? მე მგონი ამ კარანტინის და კომენდანტის საათის პირობებში ჩვენი მოქალაქეებისთვის უფრო ცხადი გახდა, რამდენად ტკივნეული, როდესაც უფლებას გიზღუდა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ასეთ მასშტაბურ უფლებას შეზღუდვის პირობებში არ გვიცხოვრეთ, ყველას დალებერი უფლება უცებ ერთ დღეში შეგვეზღუდა. დავინახეთ, რომ ეს არ არის მარტივი ამბავი და კითხვა რო დავსვათ, როდის უფრო დაცულად საბოლოოდ მოქალაქის დაცულობამდე დადის ყველაფერი. აბა ვირუსს რატო ვებრძვით? იმიტომ რომ დაცული იყოს ჩვენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა. და თუ ამ პროცესში ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის მოტივით სხვა სიკეთეები არასწორად შეგვეზღუდა, მაშინ ესე იგი ხელისუფლება გვაიძულებს, რომ არჩევანი გავაკეთოთ ორ ძალიან მნიშვნელოვან სიკეთეს შორის, რომელიც თანაბრად მნიშვნელოვანია ჩვენთვის და თან რაღაც უფლებების შეზღუდვა საერთოდ არ იყო საჭირო პანდემიასთან ეფექტურად ბრძოლისთვის. აი, განსხვავება რა ვთქვათ, რომ ერთი რატო უნდა იზღუდებოდეს კანონი და რატო არ შეიძლება დელეგირება. იმიტომ რომ კანონი ეს არის ექსკლუზიური კომპეტენცია პარლამენტის, რომელსაც ჩვენ ხალხი ვირჩევთ. ეხლა ამას შეიძლება მოქალაქე უყურებდეს და ფიქრობდეს, რომ არ მომწონს მომდენი პარლამენტარი და ჩემთვის დიდი მნიშვნელობა და განსხვავება არ აქვს. ჩემთვის მოუწონარი პარლამენტი შემიზღუდავს უფლებას თუ ჩემთვის მოუწონარი მთავრობა. მაგრამ თუ ჩვენ ვსაუბრობთ სახელმწიფოზე და ინსტიტუციებზე, ძალიან დიდი განსხვავებაა ჩვენი უფლებები როგორ შეიზღუდება პარლამენტის მიერ, რომელიც არის ხალხის მიერ უშუალოდ არჩეული ორგანო, სადაც ხდება დებატები, ღია განხილვა კანონის და ამ პროცესში საზოგადოებასაც აქვს ზოგჯერ წარუმატებელი, შემთხვევაში ხშირად წარუმატებელი, მაგრამ მაინც პროტესტის და თავისი აზრის და ჩართულობის გამოსვლის შესაძლებლობა, თუ ეს შეზღუდვა ხდება დახურულ კარს მიღმა ერთი ადამიანის გადაწყვეტილებით, რომელიც გაცილებით უფრო სერიოზულ რისკებს შეიცავს, ვიდრე თუნდაც ჩვენი არაეფექტური და არარეალური, მაგრამ მაინც სახელმწიფო ინსტიტუტის პარლამენტის პირობებში. ეს სამწუხაროდ ჩემი დროც იწურება და ძალიან დიდ ბოდიშკი აქვს, იმდენად მნიშვნელოვანი თემა, რომ დავსვათ შემიძლია ახმაზე ვისაუბრო და ვიფასი თემაა ჩემთვის, მაგრამ შევეცადე რომ აი მოკლედ ამეხსნა, რატომ არის ეს რისკები ძალიან დიდი. ჩვენ სხვათა შორის ამ რისკებს რომ ხედავდით, გრძნობდით აი რითიც თავიდან დავიწყო და აქ დავასრულებ. ხელისუფლებას გაუთკბა ტანგში ჯდომა და მას მოეწონა ეს რაღაც ხსნელის იმიჯი და ერთადერთი გადამრჩენლის, თუმცა ძალიან ბევრს ხშირად ავიწყდება, რომ რეალურად ის წარმატება, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის არა მხოლოდ ჩვენი სამედიცინო პერსონალის და საჯარო მოხელეების და ყველა იმ ადამიანის, ვინც ამ ზომების გატარებაში მონაწილეობდა, არამედ ძალიან დიდი წილად არის საზოგადოების შეგნების შედეგი. ჩვენი საზოგადოება გაიზარდა და ყოველთვის მათ არ სჭირდება ჯოხით თავზე დადგომა, როდესაც ის კარგად არის ინფორმირებული და თავადაც ხვდება რამხელა რისკები მოიტანა ამ ვირუსმა. გაუდგა ხელისუფლებას ტანგში ჯდომა და სწორედ გუშინ ბიუროზე დარეგისტრირდა კანონპროექტი, რომელიც კიდევ უფრო უარეს აკეთებს, ვიდრე კონსტიტუციის დარღვევა და დელეგირება გვეუბნება, რომ არანაირი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაც კი არ იქნება საჭირო, პრეზიდენტის და პარლამენტის მინიმალური ჩართულობაც კი არ იქნება საჭირო და ერთი კონკრეტული ჩინოვნიკი გადაგვიწყვეტს თქვენი თავისუფლებების შეზღუდვას, შეზღუდვის დროს, შეზღუდვის ხარისხს და ჩვენ შესაძლებლობას კი არ გვექნება, რომ ეს ამბავი სასამართლოში განსაკუთრდეს. ეს არის საშინელი კანონპროექტი, რომელიც აქვე მინდა დავაანონსო, რომ თუ კანონად იქცევა, მაგრამ მანამდე ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმ ადამიანებმა, ვისაც გვესმის ეს ძალიან დიდი საფრთხე, თუ ეს კანონპროექტიც გახდება კანონი, ასევე გავასაჩივრებთ საკონსტიტუციო სასამართლოში და ყველა სხვა ინსტანციაში, რომელიც ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ არსებობს, იმისთვის, რომ ეს კანონი არ გახდეს ახალი ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში, რომ მოქალაქეები შეზღუდოს. თუ ეს კანონი მაინც შევა ძალაში, პირობას გაძლევთ, რომ ეს ლელო იქნება პარლამენტში, პირველი კანონი, რომელსაც გავაუქმებთ, იქნება ეს. მადლობა ქაბატონო ნანა, ძალიან დიდი. იდეაში შევა ცერეხნიანი იყო, მაგრამ ძალიან ინფორმაციული და იდეაში დიდი საუბარი მაინც გამოგვივიდა. მადლობა მე დაგემშვიდობებით და იმედია სამომავლოდაც დაუკავშირდებით ამ ფორმატით ერთმანეთს. მოკლედ, ნახვამდის. მადლობა.
ეს იყო ანა ნაცვლიშვილი, მეგობრებო, მოვისმინეთ მისგან მათ შორის რაღაცნაირი მსგავსი პრობლემებზე საუბარი, რაც სიაში ჩვენც გვაწუხეს, უფრო მეტად ფორმალურ ნაწილს შეეხნენ, ამ საპარლამენტო და ზოგადად საპრეზიდენტო ინსტიტუტებს შორის რაღაც პროპორციულობის დარღვევაზე, ხო, როდესაც სამთავრობო ხელისუფლება პარლამენტის გავლის გარეშე პირდაპირ რაღაცნაირად აკეთებს ადგილმდგომარეობაში იმას, რის უფლებაც მას არ აქვს, ჩვენ თუ გავაკეთებთ ამაზე კომენტირებას და ინფორმაცია ხო არ გვაქვს, ხსტომა დაიწყო თუ არა ამაზე, თუ რამე ხო არ ვიცით. გონია როგორც ჩანს ეხლა უნდა დაიწყოს, მაგრამ ლაივი ჯერ არ არის. და ჩვენთვის ჯერ უცნობი მიზეზის გამო წინა სხდომასთან გასხვავებით ლაივი არ გვაქვს და ველოდებით როგორც ლევანმა თქვა რომ დაპირება არის რომ ლაივი ჩაერთვება მაგრამ სამწუხაროდ არ არის ჩართული რასთან არის დაგეგმოს რომ არც არის დაწყებული რომ დაველოდოთ ახლა მაშინ მოდი ხა ჩვენ ვისაუბროთ ალბათ ჩვენც მოусმინეთ ხა ამ ლაივს და მაინც მე ჩვენც თქვათ უფრო ვრცლად ჩვენ მიერ შეტანილი სარჩელის თავარი სათქმელი რა არის კონკრეტულად რაც დღეს უნდა განიხილოს სასამართლო. ხო, მე მგონი საუბარი თას უნდა დავიწყოთ არის ის რომ ადამიანები ვინც გვისმენს გავარკვიოთ იმაში კორონავირუსთან ბრძოლის სანაცვლოდ რა უფლებები დავთმეთ და რა ფორმით დავთმეთ ეს უფლებები. მე ახლა გახსნილი პრეზიდენტის დეკრეტი, სადაც ჩვენ გვაქვს აღწერილი რას ვებრძვით და ამ ბრძოლისთვის ეს ბრძოლა რო ეფექტური იყოს, რა უფლებები დავთმეთ. მე თან რაღაცნაირად წავიკითხავ რამდენიმე პუნქტს და თან გეტყვით ჩემს მოსაზრებას, რატო არის პრობლემური ზოგადად ესეთი ტიპის დეკრეტების მიღება. ეს არის მაყურებლისთვის რო გასაგები იყოს დეკრეტი ნომერი 1 საქართველოს პრეზიდენტის 2020 წლის 21 მარტის, სადაც წერია რომ იმისთვის რომ ჩვენ სახელმწიფომ შეასრულოს თავის კონსტიტუციური ვალდებულება და უზრუნველყოს დემოკრატიულ საზოგადოებაში აუცილებელი საზოგადოებრივი უსაფრთხოება ამ კორონავირუსთან დაკავშირებით რა უფლებები ჩამოერთვათ ადამიანებს და რა უფლებები მიეცა სახელმწიფოს. და პირველი მთავარი პრობლემა ზოგადად რაც არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით თელ ამ დეკრეტს ეტყობა ისტერიკა. ანუ დეკრეტი არის დაწერილი ისტერიკით, რომ ადამიანებს არანაირი უფლება არ აქვს და ოღონდ გადავრჩეთ კორონავირუსისგან და ყველაფრის უფლება მივცეთ მთავრობას და რა მაძლევს ამის თქმის საშუალებას. როდესაც გავსი ტიპის დეკრეტები იწერება, როდესაც ავტომატურად საქმე ეხება ადამიანის თავისუფლების შეზღუდვას. ადამიანის თავისუფლებას თუ ზღუდავ, ანუ თუ რაღაცა იგივე ტიპის სამართლებრივ აქტს გამოსცემ, რომელიც ადამიანის თავისუფლებას ეხება, დეტალურად უნდა იყოს აღწერილი, რა ნაწილში რატომ იზღუდება ადამიანის თავისუფლება და რატო არის აუცილებელი, რა ფარგლებით არის აუცილებელი ადამიანის უფლებების შეზღუდვა. მე წავიკითხავ ზოგადად შეზღუდვებს და თქვენ ნახავთ, აბა რა ზოგადად რამე ფარგლებთან საერთოდ გვაქვს თუ არა საუბარი. ისტერიკას ვეძახი იმას, რომ ყველაფერი შეზღუდულია, აი ავტომატურად ყველაფერი შეზღუდულია, არანაირი ფარგლებზე მსჯელობა არ არის. არანაირი დასაბუთება არ არის, რატომ იზღუდება ეს უფლება. კორონავირუსთან ბრძოლისთვის და მორჩა. მაგრამ რამდენად აუცილებელია რაღაცა შეზღუდვა კორონავირუსთან ბრძოლისთვის, საერთოდ არავის არ უფიქრია, არ უმსჯელია და მე დარწმუნებული ვარ, ეს დოკუმენტი არ მომზადებულა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ეს დოკუმენტი მთავრობამ მოამზადა, ხელი მოაწერინა პრეზიდენტს და მთავრობამ იმისთვის, რომ რა იცი რა დამჭირდება და მაგ დროსთან ლეგიტიმაცია ჰქონდათ ყველაფრის, ოღონდ ადამიანებს კორონასგან მთავრობას დაეცვა, ფაქტობრივად ყველაფრის უფლება შეუზღუდეს ადამიანებს და რამდენიმე პუნქტს წავიკითხავ უბრალოდ. საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულ შესაბამის ორგანოებს მიეცეთ უფლება საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილი იზოლაციის ან კარანტინის წესების დარღვევისთვის პირი იძულებით გადაიყვანონ შესაბამის დაწესებულებაში საქართველოს მთავრობის მიერ განსაზღვრულ ადგილას. ანუ ჯერ ერთი არ წერია რა ტიპის იზოლაცია და კარანტინის დარღვევაზეა საუბარი და ანუ ფაქტობრივად ნებისმიერი პირის ნებისმიერი დარღვევისთვის გადაყვანის უფლება მიეცათ ციხეში. პირველი რაც მთავრობას პოლიციას მიეცა. საქართველოს მთავრობას მიეცა ეს უფლება დაადგინოს იზოლაციის და კარანტინის წესები. ანუ არანაირი შეზღუდვები, რა ფარგლებში შეიძლება დაადგინოს, რამდენდღიანი შეიძლება იყოს. არა, საქართველოს მთავრობას ნებისმიერი ფორმით შეიძლება დაევალოს. შეჩერდეს საერთაშორისო სამგზავრო, საჰაერო, სახმელეთო და საზღვაო მიმოსვლა. გარდა საქართველოს მთავრობის დადგენილებით გათვალისწინებული გამონაკლისის შემთხვევების. აი, ყველაფერი გააჩერეს ავტომატურად. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება საქართველოს მოქმედი კანონმდებლობისგან განსხვავებული წესით დაარეგულიროს საქართველოს ტერიტორიაზე მგზავრთა გადაყვანა და ტვირთის გადაზიდვა. ანუ საქართველოს მთავრობას მიეცა ყველანაირი კანონმდებლობის დარღვევის უფლება ამ ნაწილში.
შეჩერდეს პენიტენციალურ დაწესებულებაში პატიმრობის კოდექსით გათვალისწინებული პაემნის უფლების მოქმედება. ანუ ზოგადად ადამიანებს კომუნიკაცია აუგზავნეს სხვა ადამიანებთან ნებისმიერი წესების დაცვით. საქართველოს მთავრობას მიეცეს უფლება დადგენილებით განსაზღვროს საჯარო სერვისების და ადმინისტრაციული საქმეწარმოების განხორციელების მოქმედი კანონმდებლობისგან განსხვავებული წესები. აი, ადმინისტრაციულ სამართალს ეხება ეს რეალურად. საქართველოს მთავრობას მიეცა უფლება, რომ საერთოდ დაივიწყოს ყოველგვარი კანონმდებლობა ამ ნაწილში. და ამისგან განსხვავებული წესები რაც უნდა ისაკეთოს. გესმის, ანუ კანონმდებლობის შეზღუდვები საერთოდ მოიხსნა. მთავრობას მოიხსნა კანონმდებლობით დადგენილი შეზღუდვები, რაც გამოიყენება მთავრობის დასაბალანსებლად რეალურად ქვეყანაში. შეიზღუდოს ნებისმიერი სახის შეკრება, მანიფესტაცია და ადამიანების თავშეკრა გარდა მთავრობის დადგენილებით განსაზღვრული გამონაკლისის შემთხვევებისა. მხოლოდ მთავრობამ იცის, რომ მან უნდა დაადგინოს რაღაცა ტიპის თავშეკრა, დანარჩენი ყველანაირი შეხვედრა აიკრძალა და ზოგადად შეკრება აიკრძალა. საქართველოს მთავრობის დადგენილებით გათვალისწინებულ კერძო სამართლის სუბიექტებს აიკრძალოთ, შეეზღუდოთ ან დაევალოთ ცალკეული საქმიანობის განხორციელება. ან ნახეთ, აეკრძალოთ, შეეზღუდოთ ან დაევალოთ. ჩვენ ეს ძველ რომში რო გადავიტანოთ, მონებსაც ასე ქონდათ. არაფერ ეს მონობისგან განსხვავებული წესი არ არის. ამავე დადგენილებით გათვალისწინებული წესის შესაბამისად. საქართველოს მთავრობის დადგენილებით განისაზღვროს ფიზიკური და იურიდიული პირებისა და საჯარო დაწესებულებების მიერ სანიტარული ჰიგიენური წესების დაცვის სპეციალური წესები. ну მოკლედ ეს არის ჩამონათვალი, ხა კიდე არის რამდენიმე ეგეთი პუნქტი, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ რამე უფლება ვისაც გააჩნია ამ საგანგებო მდგომარეობის დროს არის მხოლოდ საქართველოს მთავრობა. ეს გააკეთა ზოგადად საქართველოს პრეზიდენტმა. და წარმოიდგინეთ, რომ ამას ფაქტობრივად არ გაუვლია საპარლამენტო კონტროლი, ისე დაიწყო მთავრობამ განხორციელება ამისი. და რეალურად გამოვიდა, რომ ამ წუთას ჩვენ ცხოვრობთ აი ტირანიის რეჟიმში, მე არ მინდა გავაბუქო, არ მინდა თქვა, რომ ჩრდილოეთ კორეაა საქართველოში და სამართლებრივად ცხოვრობთ ტირანიის რეჟიმში, სამართლებრივად ადამიანებს აქვთ ჩამორთმეული ყოველგვარი უფლებები ამ წუთას და სამართლებრივად ყოველგვარი ყველაზე ბრძენი, ყველაზე ჭკვიანი გამოდის საქართველოს მთავრობა. ეს არის სამწუხარო რეალობა, რა რეალობაში ცხოვრობთ, ამას დაუჭირა მხარი სამწუხაროდ ყველამ, როგორც საჯარო სივრცეში, ისე საქართველოს პარლამენტში, ანუ პარლამენტის წევრებმა და ჩვენ იდეაში გვიწევს ამ რეალობის რაღაცნაირად გაჩერება, რითაც ავირჩიეთ საკონსტიტუციო სამართლობის მიმართვის გზა. მადლობა იაგო, ხა ჩემი პროდიუსერი მატყობინებს, რომ სტუმარს უნდა დაუკავშირდეთ, მე უკვე სანდრო შენთან გადმოვალ და შედარებით უფრო სხვა კუთხით მინდა შევხედოთ ამ საკითხს, ხა მეტყვიან, რომელი სტუმარი მყავს, რამდენი ხანში უნდა დავრეკო, როგორც ვიცი, უკვე ველოდებიან რამოდენიმე სტუმარი ყავს და შესაბამისად თელი დღის განმავლობაში ესე მოგვიწევს ხოლმე მათი გათვალისწინება და ჩვენც რაღაცა მომვერგოთ ამ სტუმრებს. ნანა კაკაბაძე ყავს ახლა სტუმრად, როგორც ვიცი, მოკლედ ქალბატონ ნანას დაურეკა. მოგესალმებით ქალბატონ ნანა, როგორ ბრძანდებით? ალო. გესმით ჩემი? მადლობთ, თქვენ როგორ ბრძანდებით? აი ჩვენც არაგვიშავს ისე, მაგრამ საქმე პოლიტიკური საქმე ძალიან ისმის ძალიან. თუდად გესმით ჩემი ხმა? მეორდება ხმა. წყვეტივად თორე ესე თუდად. აი მედია კითხვას გაგაგებინეთ, მაშინ რომ მე თქვენი ხმა კარგად მომდის და მე თავარია თქვენი პასუხი მოვისმინოთ. დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი გირჩის შეტანილი და ვბრძოლობთ იდეაში ამ სარჩელის მოსაგებად სახელმწიფოს წინააღმდეგ საგანგებო სიტუაციის დროს თვლით რომ ბევრი უფლებები არის დარღვეული და ჩვენი სარჩელიც არაერთია, რამოდენიმე სარჩელი გვაქვს შეტანილი. მე თქვენი აზრი მაინტერესებს ზოგადად როგორ უყურებთ საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც ინსტიტუტს და ზოგადად იმ პოლიტიკურ მოვლენებს, რაც ამ 2 თვის განმავლობაში ამ კორონა პანდემიას თან სდებდა სახელმწიფოს ამ უფლებების გაფართოების ნაწილში და ადამიანის პირიქით ამ უფლებების შეკვეცის პოლიტიკასთან თან დაყოლით. თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესებს და თვითონ ამ ინსტიტუტად საკონსტიტუციო სასამართლოს როგორ შემიფასებთ? ისა პირველად ვარ თქვენ ეთერში და მინდა მოგილოცოთ, რომ გაქვთ ამის საშუალება იყოთ, ესე ვთქვათ, საზოგადოებასთან უფრო ახლო კონტაქტში და დავიწყოთ უმთავრესით, რომ რა იყო ეს შეზღუდვები, რომელიც ქვეყანაში მუშაობდა.
საერთოდ უფლებადამცველები, როდესაც კონკრეტულ შეფასებებს აკეთებენ, ესეთი სტანდარტი არსებობს. შენ უნდა თქვა კარგი, შემდეგ უნდა თქვა ცუდი, შემდგომ რეკომენდაციები და ამის შემდგომ უკვე მისი გამოსწორების გზები. ამიტომ მოდით დავიწყოთ კარგით. კარგია ის, რომ დღეს ეს თქვათ ეს პანდემია ჩვენ ქვეყანაში არ არის ეპიდემია და ის არ არის მოდებული ისეთნაირად, რომ ეს შეიძლება განხილული იქნას როგორც ეპიდემია. ის რომ ჩვენ ვართ იმ წარმატებულ ქვეყნათა შორის, რომელმაც ყველაზე ნაკლები მსხვერპლი ნახა ამის შედეგად და ეს ნამდვილად არის დამსახურება ხელისუფლებისა და ექიმების კარგი მუშაობის და პრემიერის როლსაც გამოვკვეთავდი, რომ ის იყო კარგი კრიზის მენეჯერი. მაგრამ უფლებადამცველები ჩვენ სიკეთეებზე ვსაუბრობთ ერთადერთ შემთხვევაში, როდესაც ეს სიკეთეები არის ეფუძნება ადამიანის უფლებებს, ფუნდამენტურ უფლებებს და ღირებულებებს. იმიტომ რომ ჩვენ უამრავი ისტორიული მაგალითები ვიცით და არა მარტო ისტორიული, დღევანდელი მაგალითებიც წარმატებული მმართველობისა, რომელიც არ ეფუძნებოდა იმას, რასაც ვსაუბრობ ადამიანის უფლებებს. მაგალითად იგივე ჰიტლერის მმართველობის პერიოდში ფაშიზმის დროსაც ძალიან ბევრი რამ გაკეთდა გერმანიაში ის გზე რომ სადაც გერმანიას აარგებლობს და ძალიან ბევრი რამ შეიძლება. მაგრამ არ არსებობს ამ წარმატებები რასაც ეფუძნებოდა ფაშიზმი. რომ გავიდეთ უფრო აქეთი ისტორიას, საბჭოთა ისტორიაზე, ჩვენ ვიცით სტალინის როლი ფაშიზმის დამარცხებაშიც და იმ წარმატებაში, რომელსაც ის წარმატებდა ქვეყანას მეორე დროს ომამდე წარმატება, მაგრამ მასზე არ საუბრობენ, იმიტომ რომ ის არ ეფუძნებოდა, კიდე გემეორებთ, იმ ღირებულებებს, რასაც უნდა ეფუძნებოდეს და დღევანდელი რეალობით რო ამბობთ, იგივე ლუკაშენკო მიდახრათ, რომ წარმოგული ქვეყანაა ბელორუსია, მაგრამ ის მართლობა, რომელიც არსებობს და როდესაც ლუკაშენკოს ეძახიან ევროპის უკანასკნელ დიქტატორს, ეს სწორედ იმასთან არის გაიგივებული, რომ ის წარმატებები არ ეფუძნება ადამიანის უფლებებს. თუმცა ეს არის გარკვეულად ზოგადად დარჩევანი. იმ ხმა ბელორუსულმა ხალხმა აიჩია მმართველობის ის ეს არჩევანი გააკეთა დემოკრატიის თქვათ და თქვა ჩვენ მხოლოდ იმ ღირებულებების რომელსაც ზოგად საკაცობრიო ღირებულებები ქვია და რომელსაც დღეს ევროპულ ღირებულებებს ეძახიან. აი ამასთან რამდენად იყო ჰარმონიაში ის აქტები, რომელიც ქვეყანას ახლდა. დავიწყოთ იქიდან, რომ ქვეყანაში პანდემიის ხანავე ძალიან მაყანას პირველეს ყოვლისა ყველაფერ ამას ახლდა ბუნდოვანება. ბუნდოვანება იმიტომ, რომ თავი რაც არის ხელისუფლების ვალდებულება, ანგარიშვალდებულება თან სათანადო და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი მე თვითონ სამწუხაროდ ტექნიკური ხაროზი გვაქვს ძალიან ხშირი. იმედი მაქვს ჩემი პროდიუსერი ნანას ქალბატონ ნანას მიწერს და ამის შესახებ რაღაცნაირად ბოდიშად ეტყვის რაღაცნაირად. იმიტომ რომ ესე უკვე რთული გახდა კომუნიკაცია, ინტერნეტი ჭედავს და ქალბატონ ნანა, თქვენი ხმა ძალიან ცუდად მოდის და წყდება და იდეაში კომუნიკაცია ჭირს. რაც მე ხა თქვენი საუბრიდან გავიგეთ, ცალსახაა რომ თქვენ ამბობთ რომ იყოს დაცული ის რაღაცა პროპორციულობა, მიზნები, რა გვაქვს ზოგადად საზოგადოებას მიზანად აღებული, ხო, ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, თუ რაიმე სხვა მიზნები და ჩამოთვალეთ უამრავი თქვა დიქტატურა, სადაც ეს უფლებები არ არსებობდა, მაგრამ შეიძლება რაღაც მიზნები მიიღწეოდა და ეს არ არის პრიორიტეტული. და იმედი ამ მოკლედ დროში მინდა რომ მოვასწროთ და რაღაც ტექნიკურმა საშუალებაც ამის საშუალებაც მოგცეს რომ აი უბრალოდ საქართველოში არსებულ სიტუაციაზე რო ორი სიტყვით შევეხოთ და საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც ინსტიტუტს დღეს რა როლი აქვს მას, რა როლი უნდა ითამაშოს დამბალანსებელ ხელისუფლებებში. მე
დიახ, გასაგებია. რისი თქმა მინდა რომ მე ეს ასეთი სკრუპულოზურობით არ მაქვს შესწავლილი, მაგრამ შემიძლია ვილაპარაკო იმ ხარვეზებზე, საკანონმდებლო ხარვეზებზე, რომელიც აშკარად არღვევდა ადამიანის უფლებებს. მაგალითად, პირველი სანქციები, რომელიც იყო საჯარიმო სანქციები, რომელიც იყო შემოტანილი და რომლის ოდენობა მე იურიდიულ პირებს არ შევეხები, ისინი ჩემზე კარგად დაიცავენ საკუთარ თავს, ფიზიკურ პირებს შევეხები 3000-იანი ჯარიმები. საიდან იყო ეს თანხა აღებული, რას ემყარებოდა ხელისუფლების გადაწყვეტილება 3000-იანი ჯარიმის შემთხვევაში. ანუ გადახდის უნარიანობას გულისხმობ, მოსახლეობის გადახდის უნარიანობა. როდესაც 90% ამ ქვეყანაში მოსახლეობის 90% არ არის გადახდის უნარიანი და მით უმეტეს 3000 ლარიანი ჯარიმის და როგორ შეიძლება სახელმწიფოს რეგულაციამ პროვოცირება გაუწიოს ახალ დანაშაულს. მე ვფიქრობ, რომ ასეთი ჯარიმა თვითონ არის პროვოცირებელი დანაშაულის, იმიტომ რომ არ მოიპოვება საქართველოში სადღაც 1%-ზე მეტი ადამიანი, რომელსაც ამის გადახდის უნარი აქვს. რა უნდა ქნას? ან უნდა ვერ შეასრულოს და ვერ გადაიხადოს, რის შემდეგაც დგება მისი იურიდიული პასუხისგებლობა და ციხეში უნდა წავიდეს, თუ ვერ გადაიხადა. თუ არა და უნდა მოიპაროს, ანუ ახალი დანაშაული უნდა წაახალისო, რომ მოიპაროს ეს ფული და ისე გადაიხადოს, ან გააყიდოს საცხოვრისი და დარჩეს ქუჩაში, რისიც ასევე ვალდებულება აქვს სახელმწიფოს, რომ არ შეიძლება სახკარის გარეშე დატოვოს ადამიანი. ანუ შემოგაქვს სანქცია, რომელიც პროვოცირებს ან სიღატაკეს, რისი ვალდებულებაც გაქვს, რომ ის უსახკაროდ არ დარჩეს, ან ახალ დანაშაულს, რაც თავისთავად დანაშაულია სახელმწიფოს მხრიდან. ერთი, მეორე, როდესაც ეხა ეს დანაშაული გამომიტივტივდა ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე, რომ ცოლ-ქმარი დააჯარიმეს, მგონი ახელები იყვნენ, ცოლ-ქმარი დააჯარიმეს, იმიტომ რომ მეუღლე ეჯდა გვერდით ადამიანს. 3000 და შემხედე ეს ოჯახი ნამდვილად ვერ იყო ამისი გადამტელი და თან რა თქმა უნდა ამ სანქციას აკლდა გონიურულობა, რომ რატომ როდესაც შენ ზღუდავ ადამიანის უფლებებს, მას საფუძვლად უნდა ედოს საზოგადოებრივი სიკეთე. და მაინტერესებს რა საზოგადოებრივი სიკეთე იდო იმაში, რომ ცოლ-ქმარს მანქანაში ერთად ჯდომის უფლება არ აქვს, როდესაც ისინი ერთად სადილობენ, ერთად ცხოვრობენ, ერთად ძინავთ საწოლში და დილით გაღვიძებულს მანქანაში, აი რა საზოგადოებრივი სიკეთე მოხონდა, ვისი პრევენცია იქნებოდა დაცული იმ შემთხვევაში განსაკუთრებულად, თუ კი ეს ადამიანები ერთად იჯდებოდნენ და ის იჯდებოდა ვთქვათ უკან. ამისი დამტკიცება, რა თქმა უნდა, გაუჭირდება ხელისუფლებას, ანუ ვერ იტყვის, რომ ეს უფლება ასე კავშირია, რომ ისინი მათ ეზღუდებათ გადაადგილების უფლებას, მაგალითად ოჯახებს, როდესაც სამ პირზე ის ჯდომა არ შეიძლება მანქანაში, ანუ ქალბატონო ნანა, კიდე ტექნიკური ხარვეზი აქვს. მე ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით, რომ ჩაგვერთეთ ბოდიშით ამ ხარვეზისთვის. და იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ ვითანამშრომლებთ. ბოდიში კიდევ ერთხელ და მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ. სამწუხაროდ უკვე არ ხდება რაღაცნაირად ტრანსლირება ისე ხარისხიანად. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მე დაგემშვიდობებით. სანდრო. თავკო შენთან გადმოვდივარ. იდეაში მეორე სტუმართან საუბარმაც ეს თემა წამოწია, რაზეც შენთან მინდა საუბარი, ის უფრო მეტად პროპორციულობაზე საუბრობ და უფრო მეტად მატერიალურ რაც ხო ვიცი, იაგო ხალხს ორ ნაწილად იყოფა, ხო, როგორც ფორმალური და მეორე შინაარსობრივი. ხო, შინაარსობრივი ნაწილი. ამ ნაწილში თავარია ხოლმე კიდე მათ შორის იქითა ფლანგი რა არგუმენტებით მოდის ხოლმე სასამართლოში, რა ამბობენ თუ რატო ხდება, რატო იყო იმის საჭიროება, რომ სახელმწიფოს ეს ნაბიჯები გადაედგა ხოლმე და მათ რაღაც ექსპერტები ყავთ ხოლმე, ვიცი რომ შენ ამ კუთხით ბევრად უფრო მეტად და შენ ინტერესის საგანის საკუთრებულ სასამართლოში ეს იყო, გაინტერესებდა ეს ადამიანები რაზე საუბრობდნენ, რომ მითხრა სინამდვილეში რა დონის კვალიფიკაცია არსებობს იქითა ფლანგზე, რა ხარისხის არგუმენტები, რითი ამართლებენ სახელმწიფოს ნაბიჯებს. და ვინები არიან საერთოდ ეს ექსპერტები? ხო. ერთხელ ძალიან ბევრი შეიძლება ამაზე ველაპარაკოთ, იმიტომ რომ მე რომ უსმენდი ტრანსლაციას, აი არ ვიცი, რაღაც ის აი სროლა მინდოდა, რაღაც უნდა ვესროლო, იმიტომ რომ აი რასაც მე უსმენდი, მე თქვი, აი თუ ეს არის
არგუმენტაცია და ყოველთვის გვაქვს რაღაც იმედი, რომ შეიძლება ამბობ, რომ კარგი, რაღაცას არ გეუბნებიან, რაღაც შეიძლება მართლა იციან, რაღაც არგუმენტი არსებობს და მე ხა თუ საკონსტიტუციაში ამას არ იტყვი, მეტი სად უნდა თქვა. ანუ შეიძლება საჯაროდ არის ლაპარაკი, საკონსტიტუციაში რომ მიდიხარ, უკვე ალბათ ვალდებული ხარ, რომ ყველა მტკიცებულება მოიტანო და აი ეს მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა, აი პოლიტიკოსების, ბიუროკრატების მიმართ, რომ ანე დიდი იმედი არ მაქვს ხოლმე ის რაღაც კარგად საქმეს გააკეთებენ და შემდეგ, მაინც სადღაც მაინც ბოლო იმედი გაქვს ხოლმე, რომ იქნება მაინც ოდნავ არგუმენტაცია იყო და რო დავინახე რა იყო საუბარი, აი არ ვიცი. ძალიან რთული იყო ემოციების შებოჭვა და ზოგადად აი რო ავიღოთ ტექსტი, რაც იყო საუბარი, იმდენი შეიძლება ველაპარაკოთ, რომ ძალიან დიდ ნაწილს ამ ეთერის მე დავიკავებდი, მაგრამ რამდენიმეზე გავამახვილ ყურადღებას და თუ კიდე რაც რო ექნება დავამატებ ხოლმე. ნუ პირველ რიგში რომ ექსპერტად იყო მოყვანილი პაატა იმნაძე. რაც თავისთავად აბსურდი. იმიტომ კი რომ ამ ადამიანს რაღაც კვალიფიკაცია არ გააჩნია. უბრალოდ ეს არის გადაწყვეტილების მიღები ადამიანი. ანუ ვისაც ასაჩივრებ, ვის გაწყვეტილებას ასაჩივრებ და რომლის წინამდე მიდიხარ სასამართლოში, ის ადამიანი ის ექსპერტის ადგილას. ნეიტრალურ სკამს. ვითომ და ნეიტრალურ. ანუ წამოვიდგენია, რომ ამ ადამიანს ეთქვა, რომ იცით რა სულიად რაღაც გაწყვეტილება მივიღეთ. არ ვეთანხმები არცეთ გაწყვეტილებას და რაღაც ვიმედოვნებ, რომ ეს რაღაც ადამიანის უფლებების შეზღუდვა დასრულდება. ეს ხო აი წამოვიდგენელია. ხო აპრიორი ვიცით, რომ ის არ იტყვის არაფერს, რაც მის საწინააღმდეგო იქნება გამოყენებული. როგორ შეიძლება საერთოდ დაუშვათ, რომ ის იქნება ექსპერტი? მე არ წამოვიდგენია და რა სტანდარტი ასეთი ზოგადად არ ვიცი, რომელიც აი როგორ შეიძლება საერთოდ მოსმენა ასეთი სიტუაციაში როგორც ექსპერტის. ეს ერთი ნაწილი ზოგადად. ეხლა თვითონ რაც იყო ნათქვამი. ყველაზე ბევრი იყო ეგ სხვა თეზისი, მაგრამ ყველაზე აღმაშფოთებელი იყო მაგალითად ისეთი ლოგიკური კონსტრუქცია, რომელიც იყო გამოყენებული ბოლნისის შემთხვევაში. ბოლნისი რო არ ჩაგვეკეტა, მთელი ქვეყანა იქნებოდა ბოლნისი. აქ არის რამდენიმე პრობლემა. პირველ რიგში დაუშვათ, ანუ იგულისხმება, რომ ალბათ უფრო მეტი დაავადებული ადამიანი გვეყოლებოდა. მაგრამ რამე მოხდა ბოლნისში ისეთი, რასაც მაგალითად ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ვერ გამოკლავდა. ანუ ზოგადად რო გავიხილოთ ეს ბოლნისი, იქ ხდება ისეთი რაღაც, ისეთი ფორს-მაჟორული სიტუაცია, რომელიც აი რომს განმეორდეს სხვა რეგიონებში, აი გამოიწვევდა სულ კატასტროფას, ან თუნდაც კატასტროფას არა, მაგრამ რაღაც აი მნიშვნელოვან პრობლემას. ეს პირველი. მეორე, არის თუ არა სადმე ეს თქვა დოკუმენტის სახით, კვლევის სახით წარმოდგენილი, სანამ ბოლნის ჩაკეტავდნენ. პროგნოზი თუ რა ხდება, რატომ ხდება და რა მოხდება, როცა ჩაკეტავენ. იმიტომ რომ ჩვენ ხო როგორ ვუდგებით ამ საქმეს? ჩვენ იმიტომ კი არ ვკეტავთ, რომ ძალაუფლება მივიღეთ და მოდით რომელიმე ქალაქი ჩავკეტავთ. ხო, რაღაც აი სადოთ რა გამოვა, ხო? ჩვენ ამას ალბათ მოლოდინი გვაქვს, რომ ამ ადამიანებს აქვთ რაღაც პროგნოზი, არგუმენტაცია, თუნდაც არასწორი. ჩვენ გვესმის, რომ რაღაც სწრაფად რო გაწყვეტილებას იღებს, შეიძლება შეცდომები დაუშვა. შეცდომები ზუსტად მოსულა. ბოლოს აი ნილ ფერგუსონმა რომ პროგნოზი დადო. რადგან დაეყო მე დიდი ბრიტანეთის მთავრობა და შეზღუდვები შემოიღო და რომელიც მეორე დღეს აღიარა რომ შეცდომა დაუშლიო და კიდევ ერთ კვირაში აღმოჩნდა რომ შეცდომა კი არა, სრულიად არასწორი იყო ყველაფერს გადაწერა, მაგრამ რაღაცნაირად გასაგები მაინც არის, მთავრობამ დაუძახა ეპიდემიოლოგს, იმან რაღაც პროგნოზი გააკეთა და მთავრობა ამაზე დაახმობით მიიღო გაწყვეტილება. ლოგიკა მაინც არის ამაში. თუნდაც არასწორი გაწყვეტილება მიიღო, არასწორი პროგნოზი იყო, მაგრამ გასაგები. ჩვენ მთავრობა რამე ასეთი გააკეთა? არაფერი არ გვაქვს. და კიდე რაც უარესია, წამოვიდგინეთ, რომ მე თუ ასეთ ლოგიკას ვეყნები, რომ მე რო ეს არ გამეკეთებინა, კიდე უარესი იქნებოდა. აი ესეთი უბრალოდ კონსტრუქცია. აი მაგალითად, ჩვენ მთავრობას შეეძლო წაერთვა ფული ყოველთვის. აი რაღაც, წაართოს მოვიდეს პოლიციელი და შემოვიდეს სახში და მთელი ფული წაგარდა. მანქანები წაიყვანოს და თქვას, რომ აი ეს ვარ გამეკეთებინა, კიდე უარესი იქნებოდა. ხო შეიძლება ასეც გავამართლოთ. და ჩვენ ხო გვესმის, რომ ასეთი ქმედება აშკარად არ არის სწორი, მაგრამ თუ ასეთ მომენტში არ სწორი, მაშინ ბოლნის შემთხვევაში რატომ არის სწორი? ანუ ჯერ უნდა დაამტკიცო, რომ რო ეს არ გამეკეთებინა, აი ეს და ეს მოხდებოდა იმიტომ და მე რა მიმსჯელობდა. სრულიად ტრაგიკული იყო იმნაძეს აპელაცია ჩინეთს. წარმოგიდგენთ, ჩინეთი ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ქვეყანა უფლებების დარღვევის თვალსაზრისით.
რომიდან არანაირი წესიერი ინფორმაცია არ მოდის, რომ ახლა ჯანმოს ხელმძღვანელი უკვე ცნობილი ფაქტია, რაღაც ყოფილი კომუნისტი, რომელიც ჩინეთის ნაყიდი ყავს უბრალოდ და უკვე რაღაც ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა საუბრობს, რომ შეაჩერა დაფინანსება, ავსტრალია იწყებს გამოძიებას და ჩინეთის ქმედებების და ჯანმოს ინფორმაციის გაყალბების, იაპონია მთელი ცივილიზებული სამყარო ფაქტობრივად ყოველთვის ბევრი დიდი ქვეყანა საუბრობს იმაზე, რომ აი ეს რაც ხდებოდა, ყველაფერი ტყუილია და ამ მომენტში ჩვენი თავრობის წარმომადგენელი, ექსპერტი ამბობს, რომ აი ჩინეთი ნახეთ როგორ გადატეხა, გადაამტრია ვირუსი. სიტუაციაში ყველაფერი, მთელი ინფორმაცია დაწყებული, როდის აღიარეს საერთოდ ვირუსი, როცა დეკემბერში და ნოემბერში იყო სხვა მონაცემებით პირველი შემთხვევა დაფიქსირებული და 20 იანვარს აღიარეს, რომ გვაქვს საერთოდ. ანუ ასეთ რეალობაში როგორ შეიძლება საერთოდ რაღაცას ენდო. და წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გამოდის, რომ დღეს მაისში ჩვენი მთავრობა სერიოზულად განიხილავს თურმე ჩინეთის მაგალითად და ჩვენს მონაცემებს. უკვე არავინ არ განიხილავს სამსახურში ამას სერიოზულად. და რომც გაზრდება ყოფილიყო ამას დაყრდნობით, ერთ-ერთი რაც უნდა ეთქვა იმადეს, რომ შეცდომა დავუშვით. ჩვენ ეს გაზრდება მივიღეთ რა, იმიტომ რომ ჩინეთს უყურებდითო და შეცდომა დავუშვით. მაგრამ ესეც არ გაამართლებდეს სამდროში, იმიტომ რომ გაზრდება მიღებული იყო მარტში. თებერვალში უკვე ვიცოდით, რომ ჩინეთი ტყუილს ამბობს. უკვე თებერვალში უკვე დიდი ეჭვი იყო ყველაფერში, რაც ხდებოდა ჩინეთში და მარტში 20 მარტს უკვე ცხადი იყო, რომ ეს ტყუილია. უკვე დაუშვებელი იყო და ამ მომენტს დაყრდნობით. და ეხლა თუ კიდე დრო მაქვს, კიდე რამდენი მაგალითს მოვიღო. დავბრუნდებით კიდე შენთან და ცხადია დროის მეტი რა გვაქვს, იმიტომ რომ ეხლა როგორც ვიცი წესით ხოლმე ყოფილიყო ეს ლაივი და ამ ლაივს ველოდები, ჩვენი გადაცემის კონცეფციაც ეს იყო, რომ ამთან მოსამართლეებს პირველ რიგში ცოდროდათ, რომ ხალხი ვართ, ვინც ვუყურებთ და ეს ამ განცდით ყოფილიყო სასამართლო და ამ შინაარსი და ჩვენც მათ შორის უფრო გასაგები გაგვიხადა, რაც იქ ხდება. მეც კეთხვი ახლა მოიწერეს, რომ არ იქნება ლაივი. ხო, ლაივი არ იქნება. მოდი, მაშინ ამ საკითხებს ვისაუბროთ, ხო? სანამ ნენერთან გადავეწყობით, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ გადავირქმნათ, იმიტომ რომ თან სტუმრები გვაქვს დაგეგმილი ამ შინაარსში. სასაუბრო გვაქვს ამის თანდებს უბრალოდ ჩვენ მაინც ვისაუბროთ მოკლედ რა ხდება, რატო აშილება ის ლაივი იყოს, რასთან გვაქვს საქმე, რაღაცნაირად შევაფასოთ, ხო? ნუ როგორც მე მიხეს რა ინფორმაციაც მაქვს არის, რომ კოლეგიამ გადაწყვიტა ლაივი არ იქნებაო, ჩვენთვის ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ რა შეიცვალა 3 დღის განმავლობაში წარმოუდგენელია ფაქტობრივად და ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ტექნიკურად ვერ ავაწყეთო, მაგრამ რომ წინა იმაზე თუ იყო აწყობილი, ახლა რა უშლიდა ხელს. ამიტომ, ნუ ყოველ შემთხვევაში სამე შეფასებამდე მინიმუმ ძალიან საინტერესოა კოლეგიას რა საწინააღმდეგო უნდა კონდეს პროცესის საჯაროობაზე იმ პირობებში, როდესაც დასწრება დარბაზში შეზღუდულია და არავინ არ ესწრება. ანუ ფაქტობრივად ჩვენ არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რა ხდება პროცესზე, თუ წარმომადგენლები თუ გამოვლენ და იტყვიან, ამის იქით ამ წუთას არანაირი ინფორმაცია საზოგადოებას არ გააჩნია. ჩემი აზრით ეს სასამართლო მინიმუმ უნდა ახსნას, რატო აკეთებს, რატო ვერ უზრუნველყოფს პროცესის საჯაროებას. ერთი ვერ უზრუნველყოფს იმ მიზეზის გამო, რაც გასაჩივრებულია, ანუ საჯაროობა რო არ ხდება და რომ არ მოგწონს, შეზღუდვა რო არ მოგწონს, ეგ გვაქვს გასაჩივრებული საკონსტიტუციო სასამართლოში და ამ შეზღუდული, ანუ ამ გასაჩივრებული შეზღუდვის გამო ვერ ვესწრებით პროცესს დარბაზში. ერთადერთი საშუალება იყო, რაც წინაზე მოხერხდა, რომ ლაივ სტრიმი გაშვებულიყო, რითაც საზოგადოების ინტერესი დაკმაყოფილდა და სიტყვაზე ეს პრეტენზია არ იყო, ანუ საჯაროობა არ არსებობს და ახლა საკონსტიტუციო სასამართლომ დაუშვა ის, რომ საჯარო არ არის მისი პროცესი რაღაც მიზეზების გამო. რაც ჩემი აზრით არის სერიოზული პრობლემა. მართლა სერიოზული პრობლემა არის. მე ახლა არ მინდა ამ მოსამართლებიდან, რომელიც ამ კოლეგიაში არიან 3 ლეგალიზაციის საქმეზე ჩვენი საქმის მოსამართლე იყო და მე მათ მიმართ არ მინდა პრეტენზიით ვილაპარაკო. უბრალოდ ეს ჩემი აზრით გახდება დისკუსიის საგანი, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ვერ უზრუნველყო პროცესის საჯაროება და მგონია, რომ ამას უნდა მიაქციოს ადმინისტრაციამ ყურადღება. ეს თუ მოსამართლეების გადაწყვეტილება არასწორია ჩემი აზრით და ეს თუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ასევე არასწორია და რაღაც თვალსაზრისით საკონსტიტუციო სასამართლოს ისტორიაში და ზოგადად ამ საქმის ისტორიაში დადებით ფაქტად არ ჩაიწერება, იმიტომ რომ ეს ეხება საქმეს, რომელიც
ადამიანების დიდ ნაწილს აინტერესებს, საჯარო ინტერესის მქონე საქმეა და ზოგადად ადამიანებს რო არა აქვთ ლაივ რეჟიმში მასზე თვალის მიდევნების საშუალება, რაც არ უნდა მონდომებულები იყვნენ, ანუ მონდომებულები ნიშნავს რომ იქ რო არიან ბათუმში, მაშინაც არ შეუძლიათ დასწრება და მეორე არ შეუძლიათ მისი ლაივ სტრიმით მოსმენა და რატომ? რა არსებობს? აი, რა საფრთხე არსებობს ახლა შეუძლია საკონსტიტუციო სასამართლოს ადმინისტრაციამ ახსნას, რა საფრთხე არსებობს ახლა ისეთი ერთი საჯაროობით, ანუ საჯაროობით საფრთხე ბუნებაში ვერ იქნება, ვერ იარსებებს და მეორე რა საფრთხე არსებობს, რომ თუნდაც იქ რო ესწრება ხალხი, ისინი დარბაზში დისტანციის დაცვით იჯდნენ და ლაივ სტრიმი გაუშვან თვითონ. თუ საკონსტიტუციო სასამართლოს ამის რა ვიცი, ორგანიზების უნარი ამ თუთას არ გააჩნია. ეს ჩემი აზრით დასათვალისწინებელია და მე ვურჩევდი საკონსტიტუციო სასამართლოს მათივე ლეგიტიმაციისთვის, მათივე ავტორიტეტისთვის ჯობია ამ კითხვების მოხსნა სასწრაფოდ ამ პროცესის განმავლობაში თან. შესვენება ნეტა რომელსაც იქნება შესვენებაზე მოხდეს ის რომ რაღაცნაირად ანაზრი შეიცვალა, ამ კომუნიკაცია დამყარდეს, არ ვიცი. ნუ სანდრო თან სტუმარი გველოდება ერთ-ორ წუთში, სადაც სტუმარს დაურეკავ, ალბათ მოდი ახლა ამ საკითხშენ შეეხე. ეხლა რაც ხდება. ერთ-ერთი არიცი ლევანს არ შეუძლია იქნა ჩართოს პირდაპირ თვითონ ჩართოს. მობილურით? ამის კამოს ვარ ყო ამ თვაში? არა, ეგ მე მგონი არ ვიცი, არ წარმომიდგენია რომ ფიზიკურად ტელეფონი შეძლოს რომ ლაივ სტრიმი ჩართოს. მოსასმენად მაინც რომ გქონდეს. კი, მაგრამ ძალიან უცნაური გაწყვეტილება, აი თან ჩვენ ხო ქონდა კომუნიკაცია და დაწყებამდე ლევანს უთხრეს რომ კი ჩაერთვებაო. ანუ იმ მომენტში არ იყო რაღაც ისეთი საუბარი. ეხლა მითხრეს რომ კოლეგიას უთქვამს უარი ვახოს და დარეკა და ესე გადმოხდა რომ კოლეგიას უთქვას თვითონ უარი იმაზე რომ ლაივი ყოფილიყო. კი, ხო, ძალიან უცნაურია მე მიაგოს დავეთანხმები და გარდა იმისა რომ კითხვებს გააჩენს და ეჭვს გააჩენს, მეც არაფერს არანაირი სარგებელი არ მოაქვს, შეიძლება ამ სარგებელი დავარქვათ. ამიტომ ჩემი აზრით თავი დაიზიანა საკონსტიტუციო სასამართლომ პირველი ეჭვები გააჩინა ამ იმას ნახოთ შემდეგი როგორ იქნება, მაგრამ ამ კოლეგიამ ამითი ვერ მოიგო ამ გადაწყვეტილებით. უარყოფითი ნეგატივი წავა კოლეგიაზე და წავა სამართლიანად. მე არ მინდა მას ხელი შევუწყო, მაგრამ საჯარო პროცესში რო საჯაროობა არ არის საკონსტიტუციო სასამართლოს, ამ პრობლემას საკონსტიტუციო სასამართლო უნდა ხედავდეს. თან თამისი არსით ეს აპრიორი უნდა იყოს საჯარო. საკონსტიტუციო ჩვენ უფლებებს ეხება, ყველას ეხება. ანუ როგორ შეიძლება ეს იყოს დახურული? ისეთი რამე ხდებოდა და შიგნით რომლის ყურებაც შეიძლება დამაზიანოს. რამის მოსმენა როგორ შეიძლება დამაზიანებდეს? თავისი არსით შეუძლებელია რომ ეს დახურული პროცესი იყოს. გიორგი, მოგესალმები. შეგიძლია თან სანამ დავიწყეთ საუბარს ეკრანი რო გაას ისა, დიაგნოზი დაიჭირო აი ეს პირიქით. ამოატრიალო, კი. მადლობა გიორგი რომ ჩაგვერთე. მე ხა ალექსანდრე აფქიაშვილი და იაგო ხვიჩია გადაცემაიდან გისმენთ ეხა შენ და ნუ შენთან გვინდოდა გვესაუბრა იდეაში რაც ეხა საკონსტიტუციო სასამართლოში უნდა ხდებოდეს და ვუყურებდეთ სამწუხაროდ წინასგან განსხვავებით ეხა ლაივზე უარი თქვეს თვითონ კოლეგიას უთქვავს რომ ლაივი აღარ იქნება და ეს ლაივ სტრიმი ამიტომაც აღარ გქონდა ვერ უყურებთ რა ხდება საკონსტიტუციო სასამართლოში და რა პრობლემა არის ხო და აი არ ვიცი არა ტექნიკური არაფერი ტექნიკური შეფერხების არ არის შინაარსობრივად ესე გადაწყვეტეს რომ აღარ უნდა იყოს და მორჩა და გათავდა აქედან გამომდინარე პირველ რიგში მინდა რომ ეს შევაფასოთ მათი ეს მიდგომა რა უნდა ხდებოდეს შიგნით ისეთი რისი მოსმენის უფლება შეიძლება არ ქონდეს საზოგადოებას და ხალხს თან აქ იაგომაც აღნიშნა იმის გათვალისწინებით რომ ძალიანაც რო გვინდოდეს იქ შესulis უფლება არ გვაქვს ხო ახლა კორონა რაღაცების გამო დასწრების საშუალებაც კი არ გაქვს იცი რა არის ზოგადად ანუ კითხვა რატო დავსვი რამე მოხდა თქო იმიტომ რომ ზოგჯერ არის რომ თქვა რაღაცა სკანდალს აწყობს და სასამართლო თulis რომ ეს მას აკარგინებს რეპუტაციას ხო და თუ ასეთი არაფერი არ ხდება ხა რა ვიცი რატო უნდა ეკრძალოთ ვერ წარმომიდგენი არ არის არანაირი საფუძველი მით უმეტეს რომ აი პროცესი როგორც წესი საჯაროა და ამ საჯაროობის მიღწევა ერთადერთი რაც იყო რომ დავაანონსეთ რომ მე ალექსანდრე იაგო შენ და სხვა კიდე სტუმრები ეს უბრალოდ ამ ლაივის პარალელურად თან ჩვენ ვისაუბრებდით და რაღაცნაირად ჩვენც ეს ეთერი გვექნებოდა ამის გარდა რაიმე ის არ ყოფილა არენდნენ ჩვენს კეთილგონიერებასა და ესე იგი ეთის დილობასა და პროფესიულ ეთიკას არენდნენ. მე მაშინ შემიძლია ასე ვთქვა, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა მიფიქრა რომ რამე ისეთ სისულელეს ვითხოვდით, რა ქვია, პარალელურად, რომელიც თქმაც არ ვიცი, ესე არ შეგვიძლია, არ ვიცი, მართალი გითხოვე რა ფიქრობს.
ოკეი, კაი, მაშინ უკვე გადავიდეთ მეტად რავი, რაზეც მისცეთ უნდა გვესაუბრო პრაქტიკულ ნაწილზე. იდეაში ესე ამ საკითხზე ჩვენ გვისაუბრია, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიაროთ საკონსტიტუციო სასამართლოს მნიშვნელობა დღეს და უშუალოდ კიდე სარჩესაც შეგახსენებ, წინაზე ფორმალური ნაწილი ქონდა გასაჩივრებული მარნეულთან დაკავშირებით, დღეს უკვე კომენდანტისთან მიმართებაში გვაქვს იგივე სარჩელის შეტანილი. კიდევ ერთხელ რომ ისაუბრო საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც ინსტიტუტის არსებობის და კარგად ფუნქციონირების შინაარსზე და მათ შორის ამ საგანგებო მდგომარეობაში მოხდა რამბებზე უფლებრივ ნაწილში. ხო, საკონსტიტუციო სასამართლოზე შემიძლია ძალიან მოკლედ გითხრათ, რომ ეს იდეა იწყება რაღაც ამერიკის ჩამოყალიბებასთან ერთად. ეს არ არის ევროპული იდეა, ეს არის ამერიკული დემოკრატიის ნაწილია, როდესაც მოსამართლეები თავის ხელში იღებენ აი ამ ძალაუფლებას კონსტიტუციასთან კანონის შესაბამისობა შეაფასონ. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედ ეს ამერიკული დემოკრატია არა მარტო იგივე ფრანგული დემოკრატიის და ინგლისური რევოლუციის იდეა იყო, ხო, რომ აი ეს ტირანიის წინააღმდეგ ამბოხის უფლება არის მოქალაქის უფლება. სასამართლოში ამის გადმოტანა ცოტა უფრო მეტად სისტემატიზაციას ისახავს აი ამ იდეის. ესე იგი, მიზნად და ეხლა თუ აკვირდებით, აი ტეხასში მაგალითად ხალხი იცავს იარაღით ხელში, თქვათ, რომელიღაც ბარის მეპატრონეს, ხო? აი ეს არის თქვათ გამოხატულება ამ ამბოხის ქუჩაში და სასამართლოები აი ამ ქუჩის ამბოხი თავიდან აცილების მიზნით ცდილობენ რომ თვითონ გააკეთონ ეს საქმე, იმიტომ რომ გასაკეთებელი საქმეა რა, როგორც კი ტირანია ჩნდება, პასუხი უნდა გაეცეს, ეგრე არ შეიძლება რა, მიუშვა და არაფერი არ გააკეთო. მაშინ არ არსებობს როგორც პოლიტიკური ერთობა არ არსებობს. აი შეიძლება არსებობდეს როგორც ადამიანი, ერთი ინდივიდი არსება ორ ფეხზე დადიოდე, ჭამდე, სვამდე, აზროვნებდე, მაგრამ პოლიტიკური ერთობა შენ არ შეგიქმნია, მოქალაქე შენ არ ხარ. და ეს მოქალაქეობის აუცილებელი ნაწილია ამბოხის ელემენტი, ხო, როგორც კი უსამართლობა ხდება ამ ამბოხს მიმართავ. ეს ამბოხი შეიძლება იყოს სისტემის შიგნით რესურსის გამოყენებით წახვიდე სასამართლოში, იჩივლო, პოლიციაში განცხადება დაწერო, პროკურატურას მიმართო და თუ ამის იმედი გეკარგება, მაშინ გადიხარ ქუჩაში, მიდიხარ სადღაც ვიღაცას გამოაგდებ საიდანღაციდან და აი ეს ხო. ეხლა ჩვენი სინამდვილეში რაზეც დაობს თანამედროვე საზოგადოება ის არის, აი ეს საზღვარი როდის არის, როდის უნდა გამოაგდო ვიღაცა შენობიდან და როდის უნდა სცადო სასამართლოს და პოლიციის გზით ამის ამოწურვა და აი საკონსტიტუციო სასამართლო არის ერთი ჯაჭვი კიდევ რომ შეგვაფასებინოს, ესე იგი წესრიგი რამდენად კონსტიტუციურია. ესე რომ რა ვიცი, ზოგადად მე მართალი გითხრათ წინა ჩართვაზე გითხარით, რომ ძალიან მომეწონა ის ამბავი და ძალიან დიდი მადლობა მოსამართლეებს, რომ ასე სწრაფი რეაგირება მისცეს ამ ფაქტს და გადააბეს პირდაპირ იმას, რა ქვია, დაშვების საკითხს და განხილვის საკითხს, ესე იგი არცებითად განხილვა ამ პრობლემის და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ მოკლე ვადაში უნდა მიიღონ ეს გადაწყვეტილება. ხა მართალი გითხრათ, თუ კიდე არ ჩაირთვება ეს ყველაფერი და თუ თვითონ ასე კომფორტულად გრძნობენ, მე ამ კომფორტსაც ვენდობოდი, კი ბატონო, იყვნენ კომფორტულად, აი ბოლო გადაწყვეტილება ვნახოთ, საბოლოო ჯამში მაინც იმით შეფასდება რა, სასამართლოს მოქმედება. ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასამართლოს საკმაოდ კარგი როლი ითამაშა ჩვენი ჯერჯერობით ამ ახალგაზრდა დემოკრატიის ამბავში, რომ ძალიან ბევრი თქვა საპროცესო გარანტია და ძირითადი უფლების განმარტება, ძალიან კარგი განმარტება მოგვცა მაინც ამ სასამართლომ, მიუხედავად იმისა, რომ წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილებებიც აქვს. ხა მე მაგალითად არ მომწონს გადაწყვეტილება, რომლითაც ადმინისტრაციული დისკრეციის იმხელა უფლება მისცა, რომ აი 3,000 ლარიან ჯარიმებს გვადებს სახელმწიფო და ნუ ეს ითვლება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ამას ზუგსაც უმაგრებს და ეს ითვლება, რომ მას აქვს უფლება აი ესეთი ლიმიტების გარეშე იმოქმედოს. რა ეგ არ მომწონს მაგალითად, მან ვერ დადო ჩარჩო, მაგრამ ბევრ სხვა შემთხვევაში ძალიან კარგი ჩარჩო დადო. ასე რომ ერთგვარი შეფასება არ გამოვა, კარგია თუ ცუდია, ძალიან ბევრი კარგია, არის ხო მინუსებიც. ხო, რა ვიცი, ცოტა რთული არის ხა გადაცემის რაღაცნაირად, როგორ მოდიფიცირდეთ, არ ვიცი, ინფორმაცია აღარ მოდის რა ხდება, მაგრამ ზოგადად ასევე საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ფორმალურ ნაწილში აქვს რაღაცნაირი პრობლემები. ხო, ფორმალურ ნაწილში პრობლემა იმას გულისხმობს, რომ ზოგადად საპარლამენტო ხელისუფლება იყო გამოთიშული ამ თამაშით, თინან რაც ხდებოდა საგანგებო სიტუაციაში, ეს დეკრეტები, რაც გამოიცემოდა პრეზიდენტის მიერ, ეგრევე რაღაცა ხელისუფლება, სამთავრობო ხელისუფლება, ეგრევე მას ახორციელებდა და
პარლამენტი არც კი იკრიბებოდა. ამიტომაც ეს ფორმალობა რო იყო დარღვეული, თუ დღევანდელი სარჩელი იქნა მოგებული, ჯგერი რასაც ასაჩივრებს ხან ფორმალურ ნაწილში გამოდის, რომ ყველა სხვა მათ შორის ის დეკრეტი, რომელიც ამ ფორმით იქნა მიღებული, ავტომატურად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება და ავტომატურად ის სარჩელებიც უკვე მოგებადი იქნება და ამას აქვს მნიშვნელობა. აქედან გამომდინარე, მინდა რომ ამ საკითხსაც ვისაუბროთ, ფორმალური ნაწილიც ცალკე გამოყოდეს მატერიალური ღირებულება, შინაარსობრივადაც ზოგადად ეს გადაწყვეტილებები, რაც არსებობდა მიღებული ამ მთლიანი პროცესის განმავლობაში. ხო, იცით როგორ რაღაცა არის ახლა, აი არ მოწონს ძალიან ბევრს ეს ადამიანი, ხო, აი კარლ შმიტი ესეთ სახელი, მაგრამ ეხლა ისე დროში ვცხოვრობთ, რომ ხშირად უნდა ვახსენოთ, კი იყო ნაცისტი და ესა ჰიტლერის მხარდამჭერი, მაგრამ საგანგებო ვითარებაზე და კონსტიტუციაზე პრინციპში რაც გააკეთა, იმის მაინდა-მაინც ძალიან ბევრი აღარ სხვას მეტი არც გაუკეთებია და მთავარი ეგეთი ფრაზა ასოცირდება ამ ადამიანთან, რომ ვინც წყვეტს გამონაკლისებს, მის ხელშია ძალაუფლება. ხო? ეს მნიშვნელოვანია, სუვერენი არის ის, ვისაც შეუძლია გამონაკლისების დადგენა. ესე იგი, ჩვენ დღეს მივიღეთ რეალობა, როდესაც აბსოლუტურ სუვერენიტეტის პირობებში გადაყვავს ჩვენი მთავრობა. აი ჩვენ აბსოლუტურ ეგეთი რაღაცა ფრანგული გამოცდილება ის ლუი მე-14 ხო, რომელიც რაღაცა მე ვარ კანონი და ჩემს მერე წყალულ წარღვნა თუ ჯანდაბა რაღაც გამოთქმები რო ასოცირდება ყველანაირი ცუდი და დეგენერატული მაგ ადამიანთან ხო დღევანდელი გადმოსახედით. აი ეგეთ რაღაცას ვაძლევთ ჩვენ ხელისუფლებას, ეხა ამ ძალაუფლებას რა. როცა ჩათვლის საჭიროდ და რატო იცი, იმიტომ რომ პარლამენტში აი ეხლა მოდი ეგეთი აზროვნებას გავყვეთ რა, ესე იგი პარლამენტის აუზია იდიოტებით, მაგათთან ლაპარაკს აზრი არა აქვს, აგერ მთავრობა, აგერ ერთი კაცი და მან გადაწყვიტოს. დემოკრატიაში ეგეთი აზროვნებას ადგილი აქვს, საგანგებო ვითარებებს ეძახიან ეგეთ ადგილს და კი ამას და მე ამას სპეციალურ პროცედურებს უწავს თან დემოკრატია, ხო, იმიტომ რომ მანამდე მთელი კულტურის მთელი იდეა ის იყო, რომ აი მე მონარქია ძლიერი და მაგას შეუძლია ამის კეთება, დანარჩენი ყველა იდიოტია. ეხლა დღეს ამ კანონით ყველა არის იდიოტი. მარტო ერთი მთავრობის ლიდერი არის ტიპი, რომელსაც შეუძლია სწორად იაზროვნოს და როცა საჭიროდ ჩათვლის ამ რეჟიმს მაშინ ამოქმედებს. ხო, აი ეგრე ვცხოვრობთ. ეგეთ მოდელს ვიღებთ. რა ვიცი, მარტივად რო ვთქვა და ჩვენც იდიოტები ვართ ეხლა, ხო, იმიტომ რომ ჩვენ მერე მაგ ყველაფერს ასე შორიდან უნდა დავაკვირდეთ. ერთხელ გვეკითხებიან აზრს 4 წელიწადში ერთხელ არჩევნებზე და იმ აზრსაც აღარ გკითხავენ. ანუ რეალურად ჩვენ ხო არა გვაქვს არანაირი რაღაცა მონაწილეობითი დემოკრატიაზეც არ არის ლაპარაკი, ჩვენ ხო არანაირი პოლიტიკური კულტურა არ აქვს კონსენსუსების არა, ჩვენს მიერ არჩეული ტიპები რაღაცებს აკეთებენ ისე რომ ერთხელაც უკან არ იხედებიან და არავის არ ეკითხებიან, აი თეორიულ რაღაცებს იქნევენ, რომ აი მე მაქვს უკვე მიღებული ლეგიტიმაცია, რასაც მინდა ვაკეთებ. აი ამასაც კი თიშავს ეს რეჟიმი. აი მე ელემენტარულ მინიმალისტურ რაღაც კულტურას, პოლიტიკურს, დემოკრატიულს ამასაც კი თიშავს. და გვეუბნება, რომ იცი რა, მე ყველაზე კარგად მართავ ვირუსს, როდესაც მექნება აბსოლუტური, რა ვიცი, მწვანე შუქი ნებისმიერ შემთხვევაში, ხო? მოგწონს ეგ, რა ვიცი, მე არ მომწონს და რა ვიცი, მოწონს ხალხს, საერთოდ თვლიან უნიშნელოვანი. მეორე მხრივ რას უყურებთ, იცით კიდე რომ იმდენად რაღაცა გაიაფებული ამ ხელისუფლების ძალადობის იდეა, რომ აი, რა ვიცი, ჯარიმებს წერენ და მე პოლიციები თვითმნეულებია ხალხს, რომ არაუშავს მაგას ნუინერვიულებთ, არჩევნები მოვა და გაგინულებენ. ხო, აი, ეგ კომიკური ანეკდოტური სიტუაცია. ისიც კარგად გზნობს თავს, რა 3000 ლარი კი დაწერა სამსახურის საქმე ჩაითვალა, მაგრამ ესეც დაამშვიდა, რომ არაუშავს ძმაო რა მოხდა რა. ისა მოვა არჩევნები და გაგინულებენ ნუინერვიულებ. აი ეგეთ სახელმწიფოსთან ურთიერთობთ, როგორ ვილაპარაკოთ, არ ვიცი. სადღაც ხო უნდა მოკიდო ხელი, ხელს ვერ კიდებ, აი პლასტელინი არის თუ რა ვიცი, ჟელატინია თუ რაღაცა ეგეთი კონსტიტენციის არის. მადლობა გიორგი, ძალიან დიდი რომ ჩაგვერთე, ესე გაგვესაუბრე. მადლობა მართლა და კიდევ რაღაცნაირად ბევრჯერ დაგიკავშირდებით ხოლმე და იმედია სამართლებრივ. იცი რა არის, მე ხა რასაც ვაკვირდები არის ის, რომ არსებობს კონსენსუსი იდიოტიზმზე. რა ეს ყველაზე დიდი კონსენსუსია. ყველა შეთანხმდა, რომ ესე ვიცხოვროთ, მოდი ცოტა ხანი და თვალი დავუჭოთ და მე მგონი ძალიან ცუდი რაღაცას ვაკეთებთ რა. რა ვიცი აბა. მადლობა გიორგი და შენც ასევე წარმატებები. ხო, გიორგი ძალიან საინტერესო ამბავ შეეხო, ხო? ეს არის რომ ის ფორმალური ნაწილი რაც ირღვევა ამას საკუთარი შინაარსი გააჩნია. შეიძლება ის თლად შემთხვევით კი არ არის რომ პარლამენტმა ვერ შეიკრიბა კი არა იდეაში
რომ თვითონში ფეხებზეც კიდიათ და სულელებად მიიჩნევენ ან იქვინ წყავდა. ზოგადად შიგნითაც ამ სისტემაში არ არიან დალაგებული და სუვერენი არის მართლა ერთი ადამიანი. მე ამ ადამიანებსაც მეტად უფრო პრაქტიკული იქნება, სწრაფად განახორციელებს ამ თავის ნებას, იმ ფორმით ხორცელდება ყველაფერი და ეს ფორმალური ნაწილი, ასეც ჩვენ დავთ, იდეაში ამას საკუთარი შინაარსი აქვს და შემთხვევით უბრალოდ გადაცნომა, დარღვევა, უცოდინრობა საგანგებოსი არ არის. ზოგადად ქვეყანა ესე მუშაობს, რომ გამოთიშვილი გვაქვს რაღაც ინსტიტუტები, მიუხედავად იმისა, რომ ეს უნდა იყოს ჩართული. ხა იაგო შენ წერან დეკრეტზეც რო ისაუბრო, რომ ცალ-ცალად ეტყობოდა აქ ვისი დაწერილია და ამას პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელი არ ეტყობოდა, ესეც ხო ამის ნაწილი იყო. ამ ნაწილზეც უნდა ვისაუბროთ. ეხლა მე სტუმარი არ მეგვეყოლება, ჩვენ მე რაღაც შეფასების მე შესუნებაზე გავიდეთ და მე დავბრეინშტორმინგდეთ რა რეჟიმში როგორ გავაგზავნოთ. გიორგი რაც საუბრა, ჩემი აზრით ეს მეორე საკითხსაც ეხებოდა გიორგის საუბარი. ერთი იყო, რომ თავის დროზე, როდესაც პრეზიდენტმა მიიღო დეკრეტი, თავრობამ პირდაპირ აღსრულება დაიწყო და ფაქტობრივად პარლამენტმა უარი თქვა საპარლამენტო თავის ფუნქციის განხორციელებაზე საპარლამენტო კონტროლზე და მე მიხვდნენ, რომ პარლამენტი მაინც შარია, სულ არ ღირს ახლა საგანგებო მდგომარეობა, რა იცი არჩევნების მერე როდის დაგჭირდება უცბად. და ამიტომ ეს რო არ გახდეს პოლიტიკური დისკუსიის საგანი, ახლა საქართველოს პარლამენტი ზოგადად თმობს ამ ფუნქციას და ამბობს, რომ საქართველოს მთავრობას სულ კონდეს უფლებამოსილება, როცა უნდა, რაც უნდა ის შეზღუდოს. რეალურად ახლა ამ თუ რაღაცა აღმოჩნდება რაღაცა საფრთხე, რომელიც საქართველოს მთავრობის აზრით საზოგადოების უსაფრთხოებას რისკებს შეუქმნის და ეს უსაფრთხოების არგუმენტი არის ყველაფერი, ანუ აი ნებისმიერი რამე შეგვიძლია თქვა, რომ ეს უქმნის მაგალითად საბჭოთა კავშირში საზოგადოების უსაფრთხოებას უქმნიდა ეგრეთ წოდებული ხალხის მტრები. აი სტროიკები რო იყო 27 წელს, ეგ ზოგადად ყველაფერი ეგ 27 წელი ჩვენ მოვაწყვეთ საზოგადოების უსაფრთხოების არგუმენტით. შემდეგ ანუ 27 წლის მერე და ზოგადად ფაშისტურ გერმანიაში ხო დაახლოებით გავსი რაღაცა მოხდა. საზოგადოებამ რაღაცნაირად ჭკუა ისწავლა, რომ მსგავსი უფლებების მინიჭება, რომ უსაფრთხოების არგუმენტით ყველაფერი ქნას მთავრობამ, ზოგადად საფრთხილოა და ამისთვის არსებობს როგორც სასამართლო კონტროლი, ისე საპარლამენტო კონტროლი, ასევე ეგრეთ წოდებული ბუნებითი უფლებები, რომლის შეზღუდვაც არასოდეს არ შეიძლება პირობითად. მაგრამ ჩვენ ახლა ამ წუთის მოცემულობით კორონამ იმდენად შეგვაშინა, რომ ყველაფერზე უარს ვამბობთ და ვამბობთ, რომ მზად ვართ მთავრობას დავნებდეთ. რასაც მთავრობა გადაწყვეტს, ისე უნდა მოვიქცეთ. და რეალურად ეს ამ კანონპროექტზე ლაპარაკობდა გიორგი ძირითადად, იმიტომ რომ პარალელურად ეს კანონპროექტია კიდე შესული საქართველოს პარლამენტში და საქართველოს პარლამენტი აპირებს მიიღოს კანონი, რითაც საერთოდ უარს იტყვის საპარლამენტო კონტროლის განხორციელებაზე. ახლა კი არა მხოლოდ რაც ჩვენ გავასაჩვენეთ საკონსტიტუციო სამართლოში. არამედ იყოს ზოგადი წესი ასეთი, რომ საერთოდ არ იყოს საჭირო ამისთვის პარლამენტის შეკრება და მთელი ეს ვაი უშველებელი. საპარლამენტო ქვეყანა ქვია, ხო, ამით? ხო, თან ქვია საპარლამენტო ქვეყანა, ხო. ხო, აი ესეთია ზოგადად რეალობა, ესეთია სიტუაცია დღეს საქართველოში და მე მგონია, რომ კიდე კარგი რომ ახლა არჩევნებია. ამ წელს არჩევნებია, იმიტომ რომ რაღაცნაირი შანსი გაჩნდა, რომ რაღაცა ეს მთავრობა, რომელიც ასე იქცევა, რომელიც არ ცნობს ადამიანის უფლებებს, როგორც ასეთი, ეს მასთვის არ წარმოადგენს ღირებულებას. ეს სარობა სარგებლობს ამ საზოგადოების მანკიერი თვისებებით, ჩვენ ვართ პოსტკომუნისტური საზოგადოება, რომელსაც უამრავი მანკიერი ჩვენ თვისება გააჩნია, რომელსაც ზედმეტად აქვს მთავრობის იმედი. ანუ ეს ამ საზოგადოებას დასავლური საზოგადოებისგან გამოარჩევს ის, რომ აი შოშიასავით პირდაღებულია სულ, ოღონდ მთავრობამ აიღოს მასზე პასუხისმგებლობა. ანუ ეს ხო ჩვენ ვართ საზოგადოება, სადაც ადამიანებს არაფერზე არ ეკისრებოდათ პასუხისმგებლობა. კომუნისტების დროს კომუნისტურ საზოგადოებაში ყველაფერზე იყო პასუხისმგებელი სახელმწიფო და ადამიანებს არ ჰქონდათ უფლება ყოფილიყვნენ პასუხისმგებლები. ეს ადამიანთა დიდ ნაწილს ჩვევაში გადაუვიდა და მათ ახლა არც უნდათ არაფერზე პასუხისმგებლობის აღება. აი ამით სარგებლობს ქართული პოლიტიკური ელიტა დღეს, როგორც ხელისუფლებიდან ისე ოპოზიციიდან, იმიტომ რომ ჩემი აზრით საგანგებო მდგომარეობაზე მხარდაჭერა ოპოზიციის მხრიდან იყო თქმა იმისი, რომ ჩვენც იგივეს გავაკეთებდით, უკეთესად თორემ ჩვენც იგივეს გავაკეთებდით კონკრეტულად და საქართველოს მთავრობა ახლა ამას აგრძელებს, ანუ მიდის ჩემი აზრით საზღვრებს ცდება და ჩვენი ამოცანა არის ის, რომ მე ზოგადად მომხრე ვარ, რომ რაც უფრო მეტი სიგიჟე აკეთოს ახლა მთავრობამ უკეთესია. ანუ ჩვენ თუ გადარჩენის შანსი გვაქვს, მაშინ როდესაც ესენი წავლენ. ანუ ამათ პირობებში არანაირი შანსი არ აქვს. ანუ შემდეგი ოპოზიცია თუ მოვიდა ისეთი, როგორც ის იყო და არის და ისიც მას ჯერა, შეიძლება ესეც პრობლემა იყოს, მაგრამ ესენი როგორც ახლა იქცევიან, რომ
საერთოდ ყველა როცა გვინდა მაშინ ჩაკეტავთ სახლში, როცა გინდა მაშინ გამოგამწყობთ 9-დან 6-მდე, რომ არც კი აგიხსნით ამას, რატო ვაკეთებთ. სადაც გვინდა იქ დავსვამთ თქვენს ცოლებს და თქვენს შვილებს და ვიღაცებს, ესენი უნდა წავიდნენ ზოგადად და ამის ასახსნელად ადამიანების დიდი ნაწილისთვის თუ რა ცუდად ეკცევიან მათ, ყველაფერი მსგავსი ესეთი ამ წუთას არის გამოსაყენებელი. ესენ თუ გადაიტანეს ეს პროცესი და ეს ყველაფერი თან კანონმდებლობის ზონეზე დარჩა და ამათ როგორც უნდა ისე გამოიყენეს შემდეგ, მაშინ ამ ქვეყანაში დარჩენას არ აქვს აზრი, ზოგადად, ანუ ჩვენ სხვანაირი ქვეყანა ვრჩებით. შიშის გამო, ვირუსის შიშის გამო, ტირანიის დამყარებაზე ხელის მომწერი ქვეყანა, რომელზედაც რავი ახლა უბრალოდ ერთი ვარიანტია, რომ მაგალითად თქვა, რომ ღირს თუ არა ახალგაზრდობა შეალიო ასეთ ხალხს და ასეთ საზოგადოებას, რომელიც რავი თანახმა არის, რომ კორონავირუსის გამო უფლება არ ქონდეს როგორც ასეთი. და ყველა ისე მოიქცეს, როგორც თავრობა გადაწყვიტავს. თავრობა თუ გადაწყვიტავს 9-დან 6-მდე სახლში იჯდება, თავრობა თუ გადაწყვიტავს, რა ვიცი, მანქანაში წინ არავის არ ჩაისვამს და ჩაკეტავს, გეტოს გამოაცხადებენ მაშინ, როდესაც ვიღაცა ცემინებას ატეხავს რომელიმე რაიონში და მთელ რაიონს გამოკეტავენ, გვინდა თუ არა ამ ასეთი ტიპის ქვეყანა. მე მგონი ამაზე უნდა მიდიოდეს ახლა საზოგადოებაში დისკუსია. ჩვენ რომ ნორმალური საზოგადოება ვიყოთ, მაგრამ ჯერ კიდე კორონავირუსს ვებრძვით. ჯერ კიდე გვაქვს რეალურად აფერისტი ექიმების იმედი, რომელიც ტელევიზორიდან გამოდიან და სისულელეებს ველაპარაკებიან. არა მხოლოდ ტელევიზორიდან, არამედ საკონსტიტუციო სასამართლოშიც სამწუხაროდ. მადლობა იაგო, ალექსანდრე, შენს მინდა რომ აფსაკეთოს მათ შორის შეგიძლია შენი ლაინის ამ აფერის ექიმებზე დაწერან, რაც აღარ დაასრულე ისიც არ მგავაქცევთ. ძალიან კაიკული სიტუაციაა, მე ვეთანხმები იაგოს. ერთ-ერთი რაღაცა მარტივად რომ გადავხედოთ, მორალური სტანდარტი გვეუბნება, რომ არის ისეთი უფლებები, არის ისეთი პირობები, თავისუფლებები, რომლებიც ადამიანს შეზღუდვა არ შეიძლება. აი რაც უნდა ხდებოს არ შეიძლება. ჩვენ ხო ვერ გავამართლებთ კანიბალის, უბრალოდ იმიტომ რომ, რა ვიცი, ასე დავიცავთ ვირუსს. აი ჩრდილოეთ კორეაზე რა ხუმრობა, რომ იქ მაქსიმუმ ერთი დაავადებული რო არის ხოლმე ერთ დღეში. ხო, თუ დაავადებული მოკლავენ და აღარ არის დაავადებული. ჩვენ ხო ასეთ მიდგომას არ გავამართლებ. ადამიანი ხო მიზანი უნდა იყოს და რა საშუალება მარტივის არის. კი, ამიტომ აქედან გამომდინარე მე ყველას დავისწრე ეს რაღაც ელემენტარული მაქსიმა, რომელიც არის უფლება დარღვევა არ შეიძლება. ჩინეთი გვეუბნება, რომ ჩვენს მაგალითად გვეუბნება, რომ ეს არ უნდა გააკეთოს. პირიქით, ჩვენ თუ ოდნავ პატივს ადამიანებს, ჩინეთს უნდა გვეთქვა, რომ ეს არის საგიჟეთი და ჩვენ არასდროს ამას არ გავაკეთებთ. ეს პირველი და ჩემთვის ეს მართლა პესიმიზმია ჩვენს არა მთავრობის მიმართ მე არ მაქვს რაღაც პრეტენზიას უდაშორის ასეთ, იმიტომ რომ მათი ქცევა გასაგებია. წამოვიდგინეთ, აი რატომ არ შემდის გასაგები? მისაღები არის, მაგრამ მე ხვდები რატომ ხვდება ეს კანონსასადო მიიღებენ ამას. იმიტომ რომ წამოვიდგინეთ ნებისმიერ ორგანიზაციაში, სადაც იერარქია ძალიან მკაცრად არის აწყობილი, იქ მნიშვნელოვანია ლოიალობა და არა კომპეტენტურობა. შენ რომ ძალიან ჭკვიანი იყო, ვერ გაჩერდები იქ, იმიტომ რომ ხელმძღვანელზე ჭკვიანი შეიძლება აღმოჩნდე. არა და ყველაფერი მუშაობს როგორც ხელმძღვანელს უნდა. ამიტომ რაც უფრო ცენტრალიზებული გაქვს ორგანიზაცია, მით უფრო მეტი წესები შდება, თუ როგორ აჩინო ხელმძღვანელს, რომ სანდო კადრი ხარ, რომ მის ბრძანებას შეასრულო. ისტორიულად პოლიტიკა იქნება თუ ბიზნესი იქნება, უამრავი кейსებია, რომ ცხენი რომ შემოიტყო სენატში, ხო? მთელი იდეა რაშია ამის, რომ დაარწმუნდე, რომ ეს ხალხი ლოიალურია. და აიძულო გააკეთო ისეთი რაღაც, რაც ასე ვთქვათ, სრულიად ამორალური შეიძლება იყოს, გამამცირებელი შეიძლება იყოს, მაგრამ თუ ესენი აკეთებენ ამას, იგი ლოიალური ხალხია. და ქართული ოცნების მიმართ, რომელიც ასე არის აწყობილი, მე მესმის. პირიქით, რაც უფრო მეც დაამცირებენ პრეზიდენტს, რაც უფრო მეც დასცინიან პარლამენტს, რაც უფრო მეც აიტანს ეს ხალხი, მით უფრო ლოიალურია. და ის ხალხი ვინც ეხლა ეს ქართული ოცნება გამოცა არის ინდოშმე ეს რაღაცა ერთი კაცი ხო პარლამენტიც თუ ეგ არის პარლამენტს ვინ უყურებს ხო ეგ ერთი და მაშინ ხო არც სერიოზულად არ აქვს პრეზიდენტს ხო სერიოზულად რომ მივუდგეთ მართლა არავინ არ აქვს პრეზიდენტს სერიოზულად და არავინ არ ამბობს რომ ეხ პრეზიდენტი იჯდა და ხო ეხლა თითქოს მოწევს იმიტომ ისეთი გადაწყვეტილება მიიღო რომ აი ეხაც უგულოს იმის გამოშვება და თავი საკუთარ ბაბშიც კი მაგიც არგებლოს რომ აი ხო ხვდებით რომ სიამოვნებაში მე ხა ჩემით არ ვიზავდი კი რა თქმა უნდა აი
პრიორიტეტებზეც მაჩვენებს ოპოზიციაც, ხა იპასუხს ხამალ ხა გირჩის და სხვაებიც არ ვთხოვთ ხოლმე ვიცით სამდვილეში კონკრეტ პერსონიფიცირება ვერ ხდება, იმიტომ რომ სამდვილეში ის ვიცით რომ არ არის პრეზიდენტი. კი, აი არც კი წამოდგენია რომ ამ ადამიანს შეიძლება ქონდეს თავისუფალი ნება და რაღაც თავისით გააკეთოს. რაღაც მაქსიმუმ სახეობის ფუნქციას ასრულებს და რაღაც კარგი პენსია აქვს რა, კარგი ცხოვრების პირობები შეიქმნა ამ თეატრში თუ სპექტაკლში, რომელიც მონაწილეობას იღებს. და ამიტომ ვის რჩება რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტი ადამიანია ქართულ ოცნებაში, რომელიც ასეთ წესებს ექვემდებარება, რომელიც თანახმა რაღაც შეურაცხყოფა აიტანოს, დაუნცრებელი ქცევა აიტანოს, აპატიოსფერო რაღაც, იმიტომ რომ აჩვენოს ლოიალურობა ლიდერს რო ასე. ამიტომ მათი გადმოსახედიდან ასეთი ლოგიკა, რომ რატომ უნდა რაზე ვიმსჯელოთ, ჩვენ ვინ ვართ რომ ვიმსჯელოთ საერთოდ. მოდით ეხლა ვინც არის თავარი, იმან გადაწყვიტოს. მათი ლოგიკა მე ყოველ მესმის. იმიტომ რომ ასე რო არ ფიქრობდნენ, იქ არ იქნებოდნენ უბრალოდ. დიდი ხანია უკვე არ იქნებოდნენ. აი ოპოზიციაში რატომ ფიქრობენ ასე? ჩემთვის ეს არ გაურკვეველია. იმიტომ რომ მე აგრომაც წაიკითხა ეს უფლებები, რომელიც გადავეცით მთავრობას. აი ეს უპირატესად, რაც მინდათ ის გააკეთეთ. ოპოზიცია რატომ არ თქვა? მოდით იქნებ რაღაც შევზღუდოთ ეს წესები. შეიძლება ვიღაცას შეეროდეს რომ საგანგებო დონე მნიშვნელოვანი და აუცილებელი. შეიძლება ვიღაცა ემხრობოდეს კარანტინს, მაგრამ ეს მარტივი თეზისი რომ კი ბატონო ჩვენ გვინდა კარანტინი, მაგრამ რომ ეს იყოს რაღაც სასამართლო კონტროლის ქვეშ, პარლამენტმა გააკონტროლოს თვითონ ოპოზიციას, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ უფრო დემოკრატიულია, უფრო რაღაც ადამიანების უფლებებზეა მომართული, ამ თავრობისგან განსხვავებულია. ის სად იყვნენ ეს ხალხი? სად იყვნენ პრინციპში სად არიან დღემდე? ხო, აი თავიდან იყო საუბარი, რომ აი ლელოს ტრამონდიმრო ჩაგვერთო, რომ ჩვენ გვინდოდა სასამართლო კონტროლი, მაგრამ პარლამენტში ამას განხილვა ხო არ იყო. ოპოზიცია ხო არ გავიდა, დემარში ხო არ გააკეთა, რომ კონტროლის მექანიზმს არ ტოვებთო და ამიტომ ხმას არ მოგცემთ. ანუ რაღაც მე ალბათ ასე უნდა გაეკეთებინათ ჩემი გადმოსახედით. ხარ დაუჭირეს. ხო, ხარ დაუჭირეს. ანუ უნდა რომც ეთანხმებოდე ამას, მე ასე მოიქცეოდი, რომ კონტროლის მექანიზმი დაგვიტოვეთ. არ დაგვიტოვებდნენ, გამოვიდოდი დარბაზიდან, ვთქვი, რომ ეხლა ტირანიას ვაშნევთ ხალხს. და აი ეს ბევრი ასეთი საკითხია, რომელიც ფიქრობ თუ არა, რომ უნდა რაღაცნაირად მოიბოდიშოს ოპოზიცია, მან აიაროს, რომ მან შეცდომა დაუშვა, როცა ამ მთავრობას მიცა აი ესეთი უფლებამოსილება, თუნდაც პირველ ჯერზე მე გაგრძელებას ხარი არ დაუჭირა, მაგრამ პირველი ამით თქვა, რომ უკვე აღარ არის საჭიროება ამისიო, თორე ის რომ პირველად რომ ხარი დაუჭირეთ შეცდომა იყო, არ ყოფილა ნათქვამი. იცი, მე ზოგადად მაგათი ბოდიშის გარეშეც ვიცხოვრებდი. უბრალოდ თუ დარწმუნებული ვიქნები, რომ თვითონ მიხდომ რომ შეცდომა დაუშვეს. იმიტომ რომ ახლა შეიძლება ადამიანურად რთული იყოს, საჯაროდ გამოხვიდე რაღაცა ბოდიში მოეხადო, იმიტომ რომ შეიძლება ჩათვალო რომ რაღაც სუსტ პოზიციას დაიკავენ რაღაც და ოკეი, მე ამ რაღაც არ ვთხოვ. მე რომ ადამიანი ხედავ რომ შეცდომა დაუშვა, თუ ის უბრალოდ მაჩვენებს თავისი ქცევით რომ მიხვდა და გამოსწორდა, ასე თქვა, აღარ მე ჩემთვის საკმარისია. ამიტომ როგორ უნდა მიხვდე მაგას, თუ ადამიანი არ ამბობს, რომ თუ ის ადამიანი ისე იმაზრზეა, რომ სწორად მოვიქეცი, მაშინ ეს საჭირო იყო. რა მექანიზმი არსებობს, თამას არწმუნდები. კი, მაგალითად ეს შეიძლება იყოს დაწყებული საპროტესტო აქციებიდან დამთავრებული ისეთი შეთანხმებებით, რომელიც ჩვენ მაგალითად ქონდა სასამართლოზე რო ქონდა დისკუსია, ისეთ შეთანხმებებით, საჯარო შეთანხმებებით, რომელიც გამორიცხავს მომავალში ასეთ ქმედებებს. რომ აი ჩვენ რომ მოვალ პარლამენტში მაგალითად ისეთ წესებს მივიღებთ, ან ისეთ ცვლილებებს შევიტანთ, რომ ასეთი რაღაც უბრალოდ შეუძლებელი იქნება. მაგალითად, ხო, ანუ ღიად დაფიქსირებული პოზიცია, რომელიც, რომის დარღვევა უფრო რთული იქნება. ხო, სხვათა შორის რაღაც შენგან მახსოვს ეს რაღაც აზრი, ინიციატივა, რომელიც გონი საჯარო თარგით გონს. რომ მათ შორის ხა ხო, ეხაც უკვე საუბარი მინისტრს შემოდგომა ან კაცმა, მოკლედ ვაქცინამდე ეს ტალღები იარსებებს. იდეაში არავის არ გვაქვს ხემის მონოდინი, რატო უნდა იყოს ან უფრო მცირე, ან უფრო ძლიერი, და თქვა, ეხა იყო გაზაფხულზე, ხო? ეხა ის რაც გოგორ ჩვენთან გადაიარა. ანუ გაჩნდება კიდე და როგორც ჩვენთან გადაიარა ამ ტალღამ სახში ანუ ვიყავით და ეპიდემიოლოგებიც ხა კომპეტენტურად ვინც საუბრობენ, რომ თუ ეს ადამიანმა არ გამოიმუშავა ამაზე ჯგუფური იმუნიტეტი, ჩაოლებრა შეიძლება კიდე უფრო ძვინვარე იყოს მეორე ტალღა, მესამე ტალღა და ასე შემდგომ. და მეორე ტალღისთვის რომ არსებული ხელისუფლება, რომელიც მე უკვე იქნება, რომლის ნაწილჭილება ასე ჩვენც ვიყოს, რაიმე ფორმით, მათ შორის ოპოზიცია, ხომ არ იყოს კიდე რაღაცა შეთანხმება, რომ მორალურად ადამიანები მოდი ესე ნუღა მოვიქცევით.
ხო მე ვსაუბრობდი გირჩის შიდა სამუშაო ჯგუფში ვსაუბრობდი მაგაზე და მგონია რომ საჭირო დროს უნდა დაველოდოთ რომ უბრალოდ ადეკვატური იყოს მაგრამ მე ზოგადად მგონია რომ რაცაც სანდრო ამბობდა რომ ბოდიში არ მჭირდება ბოდიში არც მე ამჭირდება ცხადია მაგრამ მე მჭირდება შეთანხმება და გარანტია იმისი რომ მეორეჯერ რომ რაღაცა ახალი კორონავირუსი გაჩნდება და ვირუსების უჩნდება ხო სიტყვაზე და ზოგადად როდესაც საქართველოს მთავრობა კიდე მოინდომებს რომ რაღაცა სხვა მთავრობა თუნდაც რა მოინდომებს რომ აი ადამიანები ყურით ატაროს და თქვას რომ ამით იცავს ვირუსისგან ეს იყოს აკრძალული ანუ ზოგადად ეს იყოს ფაქტობრივად შეუძლებელი ამოცანა საქართველოს მომავალი ხელისუფლებისთვის და მე მგონია რომ შეცდომის აღიარება ასეთი შეიძლება იყოს და თან ეს არ ყვიროდეს ანუ არ ყვიროდეს და არ იძახდეს რომ რავი ჩვენ შეცდომა დაუშვით ხო ამ კანონებას ხوار დავტოვებთ ახლა რომ ვაკრიტიკებთ და რომ ვიძახით რომ თავრობა ყველაფრის უფლებას ღებულობს თავის თავზე ახლა რომ არ მოგწონს ეს ამბავი ამ უფლებას ხო ვერ დავიტოვებთ თუ ამ უფლებას ვიტოვებთ მაშინ ხო ესე იგი გჯერა რომ ჩვენ კაი ხალხი ვართ და ბიძინა არ ვარგა და მე ხო იცი რომ არავის არ ვენდობი ანუ ეგრევე მოძრაობ საერთოდ არავინ არ მგონია კაი კაცი და არ უყურებ ეგრე კაი კაცი და ცუდ კაცი ვენდობი შემიძლია თუ არა მისი კონტროლი თუ არ შემიძლია მისი კონტროლი და თვითონ ისე იქცევა რომ არ გავაკონტროლო ის ავტომატურად ცუდი კაცია პრეზუმპცია ვრცელდება რომ ცუდი კაცობა უნდა ამ თამაში რასაც პოლიტიკა ქვია რასაც პოლიტიკა ქვია ხო რასაც პოლიტიკა ქვია და ხო ახლა რავი მითი რა ქვია ოჯახში მეგობრებშთან ესაა შეიძლება რაღაცა კაი კაცია ან ცუდი კაცია ეგ არ არის ჩემი საქმე პოლიტიკურად ის ცუდი კაცია იმიტომ რომ მას არ უნდა რომ მის უფლებები იყოს შეზღუდული და ჩვენ თუ რამე პრობლემა გვჭირს საქართველოს რის გამოც ვართ ერთ ადგილას დატორმოზებული ვართ იმის გამო რომ 4 სხვადასხვა კაცი ავირჩიეთ სხვადასხვა დროს რაღაცა ფორმით და ამ 4 კაციდან არც ერთი არ გამოგვადგა იმ თვალსაზრისით რომ საკუთარი უფლებების შეზღუდვაზე წასულიყო ანუ აი ერთს მაინც რო ეთქვა რომ მე საქართველოში ვტოვებ ტრადიციას აბსოლუტური უფლების რომელიც მე კომუნისტურმა სისტემამ ჩამაბარა ამის შეზღუდვაზე და ხალხო შემდეგი მართველები ვინც იქნებით თქვენ ასე უნდა წახვიდეთ ეს არის განვითარების გზა არა ყველა მათგანი გვტენიდა ერის მამობას მიშა სააკაშვილი გვეუბნებოდა რომ აგერ მე დავით აღმაშენებლის აფლავზე დავიფიცებ მე ვარ ახალი დავით აღმაშენებელი ზვიად განსახურდიაც იგივეს ამბობდა ედუარდ შევარდნაძე სხვა სიტუაციაში მოვიდა ზოგადად სხვა სიტუაციაში მოვიდა როგორც ასე ხო რაღაცნაირად მოვიდა და ამიტომ მისი ბუნება ოდნავ სხვანაირი იყო მას ეგეთი ლეგიტიმაცია არ ჰქონდა ხალხისგან არ ჰქონდა ლეგიტიმაცია ვისაც ხალხისგან ჰქონდა ლეგიტიმაცია ყველამ საბოლოო ჯამში გადაწყვიტა რომ ის ხალხის ბატონია ხალხზე უკეთესად იცის ამ ხალხს რა უნდა და ამიტომ შეუძლია ილაპარაკოს როგორც ზეკაცმა როგორც რაღაცა აი ნიცშე ასე გაიგეს ესმის ანუ ნიცშე რომელსაც ეზიზღებოდა სახელმწიფო სისტემა და რა ყველაზე უარესად მიაჩნდა დედამიწის ზურგზე რაც შეიძლება ყოფილიყო ჩვენ გავიგეთ ისე რომ აი ნიცშემ რო ზეკაცი დაწერა ჩვენ ვართ ისეთები და ის აკლემები რომელიც აქედან ნიცშეს ეს ხალხი ხო ანუ აი ეგ ხო ნიცშეს ამაში არ გაუმართლა ანუ პირველი ჰიტლერმა გამოიყენა ის ასეთი ფორმით სხვა ფორმით რაც მას არ ჰქონდა ნაფიქრი ხო ჩვენც იგივე გავაკეთეთ ერთხელ და სამუდამ მე არ მჯერა რომ ამ ქვეყანაში მოვლენა ამ 4 შემთხვევაში ეს ვერ მოხდა მე არ მჯერა რომ ეს მე-5 შემთხვევაში მოხდა მე-5-ეშიც რომ მოხდეს მე-6-ე მე-7-ე მე-8-ში მაინც არ მოხდება ესმის ანუ ფაქტია რომ ამ ძალაუფლებაში დევს ამ ბოროტების მარცვალი და ხო ანუ უნდა ვისწავლოთ და უნდა მოვიდეთ აზრზე რომ ეს ძალაუფლება არა პირიქით დღეს როგორც არის რომ ისე ტენი ხელისუფლებას ძალაუფლება ამან გამოვაცალოთ თუ გვინდა რომ ხელისუფლებას გადავარჩინოთ და ჩვენც გვეშველოს თორე დანარჩენი რასაც არ უნდა ვაბრალოთ საბოლოო ჯამში ისაც ჩვენ გვჭირს იმის გამო რომ ჩვენ ვეძებთ როგორც ირაკლი ჩარკვიანი იყო და ფაშას და მოდიან ფაშები ზოგადად ქვეყნის და ხალხის კეთილდღეობაზე არ ზრუნავენ ფაშებს სხვა მოცემულობა აქვთ ზოგადად და სხვა პრიორიტეტები აქვს ცხოვრებაში ვხედავთ კიდეც ასე მადლობა იაგო მადლობა სანდრო როგორც ვინმე ხა ჩვენი სულ მაინც შეგვიძლია უზრუნველყოთ რომ შეშონების დროს ჭერე ჩაგვერთოს ან სურა ჩაგვერთოს და ესე მაინც გავიგოთ ინფორმაცია და გამოვტყუოთ რა ხდება და გარდა ამისა ნუ სტუმრები კიდევ გვაქვს ჩანიშნული ხა შესვენებაზე გავალთ იქაც კიდევ რაცად მოვიფიქრეთ როგორ გადავეწყოთ და მოკლედ დაგიბრუნდებით უეჭველად ეს ვიცით რომ რაითერს დაუბრუნდებით ნახევარ საათში ალბათ ან ერთ საათში მოკლედ რამოდენიმე ესე წუთში მოკლედ მეგობრებო მადლობა მათ ვინც ხა აქამდე გვიყურა და კიდე დაგიბრუნდებით და კიდე გაგრძელეთ ჩვენი ცქერა როგორც ტელევიზორში ისე Facebook Live-ში მოკლედ მეგობრებო დროებით დაგემშვიდობებით